ხო, დაბრძანდეთ დავიწყოთ. მოვლენ კიდევ დაინტერესებული პირები. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება უსაფრთხოების საკითხებს ქალაქგეგმარებაში. მასში მონაწილეობას ღებულობენ სიტი ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლები, რომლებმაც დაამუშავეს თბილი ქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. აგრეთვე არიან უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლები, აკადემიის წარმომადგენელი მობრძანდა, ჩვენი პარლამენტის სხვადასხვა ქვედანაყოფების თანამშრომლები არიან და სხვა დაინტერესებული პირები. ველოდებით კიდევ რამდენიმე დეპუტატის მობრძანებასაც. დიდი მადლობა ჩემს კოლეგებს ბატონ რევას და ბატონ კობას მობრძანებისათვის. ჩვენ გავეცანით ფრაქცია და მისი აპარატი გაევრცნოს სწორედ ამ გეგმას, თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას. მე მინდა ვთქვა, რომ ახლა მეც ინჟინერი ვარ და ჩემი თვალთახედვით ეს შესანიშნავი ნაშრომია, ძალიან დიდი 1000 გვერდიანი, სადაც პრაქტიკულად ყველა მხარეა ქალაქის განვითარების გათვალისწინებული. და ავტორთა ჯგუფი თავიდანვე აღნიშნავს შესავალში, რომ თბილისის არამდგრადი სივრცითი განვითარება მის შემადგენელ სისტემებს, სატრანსპორტოს, ეკოლოგიურს, საფინაოს მუდმივად კრიზისულ სიტუაციაში ამყოფებს. ახლა მათ წარმოადგენს თბილისის მდგრადი განვითარების სივრცითი გეგმა. და თვითონ ტერმინი მდგრადი განვითარება მოიაზრებოდა 10-15 წლის წინ როგორც ეკონომიკური ზრდის მოდელი, ბუნებრივი რესურსების შენახვისა და ეკოლოგიური უსაფრთხოების არსებობის პირობებში. ამჟამად ერთგვარი მან არამც თუ ერთგვარი საკმაოდ ესეთი ბოლო წლებია უკვე მან ცვლილება განიცადა და მდგრადი განვითარების კონცეფცია მოიაზრება როგორც კომპლექსური უსაფრთხოების სისტემა და მოქალაქეების სტაბილური არსებობის პირობა. აი ამ პირობების შესრულებას რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს, მათ შორის ეკონომიკური, ეკოლოგიური და სოციალური. ჩვენი ყურადღება, ჩვენი ფრაქციის ყურადღება მიიპყრო იმ ფაქტმა, რომ სივრცითი მოწყობის გზით შესაძლებელია კრიმინალის აღკვეთა, შემცირება. ახლა მსოფლიოში ეს თეორია აქტიური განხილვისა და დაზუსტების საგანია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა მათგანი ეყრდნობა ამერიკელი მეცნიერების რემ ჯეფრისა და ოსკარ ნიუმანის პრინციპებს. ეს გახლავთ რემ ჯეფრის ნაშრომი, მაინც წავიკითხავ არ შემეშალოს, სივრცითი გარემოს ორგანიზების გზით კრიმინალის აღკვეთის თეორია და ოსკარ ნიუმანის ნაშრომი საცხოვრებელი გარემოს დეკრიმინალიზაცია, არქიტექტურული და დაგეგმარებითი მეთოდებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია თანამედროვე ქალაქების განვითარების კონცეფციაში. მე ზეგან ჩემ კოლეგას ვესაუბრებოდი და ამერიკის ერთ-ერთ დიდ ქალაქში მთელი კვარტალი დაანგრიეს იმის გამო ახლა დაშენებული, რომ მან კრიმინალის განვითარება შეუწყო ხელი. ესე იყო დაგეგმარებული დაშენებული, რომ კრიმინალის განვითარება შეუწყო ხელი. ეხლა რაც შეეხება ჩვენ კონკრეტულ სიტუაციას, ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაში სამხედრო ფაქტორი რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია. ამისათვის არსებობენ ძალოვანი უწყებები, სპეცსამსახურები, რომლებიც უზრუნველყოფენ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებას. მაგრამ თვითონ ეროვნული უსაფრთხოება უკვე კომპლექსური ცნებაა და ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაც იძლევა იმის საშუალებას, რომ სხვადასხვა დარგობრივი უსაფრთხოების სტრატეგია და გეგმა დამუშავდეს. როდესაც ჩვენ ამ გეგმას გავეცანით, მაშინ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ავტორთა ჯგუფისთვის გვეთქვა, რომ აქ საჭიროა უსაფრთხოების კომპლექსური კონცეფციის დამუშავება, რომლებიც მოკლედ შეიძლება სამ ჯგუფად დავყოთ. ეს არის საფრთხის წარმოქმნის სამი ჯგუფი, ეს არის ბუნებრივი ფაქტორები, ეს გახლავთ ანთროპოგენური ფაქტორები და სოციალური ფაქტორები. ავტორთა ჯგუფმა ეს ძალიან კარგად მიიღო. დასამალი არ არის, რომ მე და ჩემი თანამშრომელი ბატონი ბესი გობულაძე ამ დარგის სპეციალისტები ვართ, უსაფრთხოების დარგის სპეციალისტები ვართ და ზოგიერთი რამე ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ჩვენი შეთავაზებიდან მათ გაითვალისწინონ. დღევანდელი შეხვედრა ამ მიზანს ემსახურება. ჩვენ ვიწყებთ ფაქტობრივად აი ამ პროცესს და შემდეგ აქ ხელმძღვანელები არიან აი ამ ჯგუფის, ამ სიტი ინსტიტუტი
საქართველოს IP-ის ხელმძღვანელები არიან და შემდგომში ჩვენ მუშა მდგომარეობაში გავაგრძელებთ თანამშრომლობას და არა მარტო თბილისის მასშტაბით. Ძალზე საინტერესო იყო ბატონი მიხეილ ყაველაშვილი და ეს სპორტის კომიტეტი გეგმავენ ადმინისტრაციული საზღვრის გარშემო მშენებლობების დაწყებას და ჩვენ მათაც ურჩიეთ, რომ აი ეს კომპლექსური უსაფრთხოების კონცეფცია გამოგვეყენებინა იქაც ეს გორის რაიონში, რადგანაც განსაკუთრებით ფაქიზია იქ სწორედ ამ საკითხების უზრუნველყოფა. მე აღარ დაგლით ჩემი შესავალი სიტყვით, აქ პროფესიონალები გამოვლენ, თქვენ დაგიირიგდათ ეგრეთ წოდებული დღის წესრიგი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების საკითხების ქალაქგეგმარებაში. აქ სიტყვებით აქ გამოვა ბატონი მერაბ ბოლქვაძეს გახლავთ პროექტის თანაავტორი და მის პროექტის ერთ-ერთი კიდევ ხელმძღვანელი ბატონი გოგი აბაშიძე. შემდეგ ბოლოს სიტყვა-სიტყვის ჩვენი თანამშრომელი, აპარატის თანამშრომელი ბესი გობოლაძე, რომელიც წარმოადგენს აი ამ კომპლექსური უსაფრთხოების კონცეფციას. ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ურმესი მადლობა რომ გამონახეთ დრო. მე ახლა სიტყვას ვაძლევ ბატონ მერაბ ბოლქვაძეს, ცნობილ არქიტექტორს და ამ პროექტის ერთ-ერთ თანაავტორს. მე ჩამოვალ მან დავჯდები რომ დიახ ბატონო მამუკა თქვენ მოგესალმებით, მართალია დღის წესრიგში არა ვარ, მაგრამ ერთ-ორ სიტყვას მოგახსენებთ თვითონ ორგანიზაციის შესახებ, ალბათ თქვენთვის საინტერესოა, რაც წარმოადგენს CT ინსტიტუტი საქართველო. ეს არის IP, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც არც თუ ისე დიდი ხანია რაც შეიქმნა. დაახლოებით 2 წელზე ცოტათი მეტია, მაგრამ გააერთიანა ის ადამიანები, ვისაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სივრცითი დაგეგმარებისა და ქალაქგეგმარების საკითხებში. ამის დასტური აქ არის ბატონი აქ იმყოფება ბატონი მერაბ ბოლქვაძეც, არის ძალიან კარგი ჯგუფი ქართველი არქიტექტორებისა, ქალაქგეგმარებლებისა და არა მხოლოდ, არიან ეკოლოგებიც, არიან ეკონომისტებიც, არიან ტრანსპორტის სპეციალისტებიც, ყველა იმ სპეციალობის წარმომადგენლები, რომლებიც ქალაქგანვითარების კუთხით უნდა მუშაობდნენ და თავისი წვლილი უნდა შექონდეთ ალბათ იმისთვის, რომ ქალაქებმა მართლაც მიიღონ ის სახე, რაც ჯერჯერობით არ არის და რისი სურვილიც ყველა ჩვენგანს აქვს. თუმცა ალბათ გადაწყვეტილება CT ინსტიტუტის შექმნისა, რომელიც მე და ჩემმა პარტნიორმა დოქტორმა არჩილ ბარბაკაძემ მიიღო, იყო ის, რომ გვინდოდა ევროპული სოფლიო გამოცდილების გარკვეულწილად გაზიარება და ამის დანერგვა საქართველოში, მათ შორის სივრცითი მოწყობის საკითხებში, ქალაქგეგმარების საკითხებში და ამის საშუალება მოგცა ჩვენმა ძალიან კარგმა პარტნიორობამ გერმანულ კომპანიებთან, გერმანულ ორგანიზაციებთან და არა მხოლოდ შემდეგ ჩვენი პარტნიორი გახდა აგრეთვე ფრანგი კოლეგაც, ლანდშაფტის არქიტექტორი, მისი ორგანიზაცია, რომელიც გრანდ პარიზზე მუშაობდა. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მეგა ორგანიზაციები გავაერთიანეთ იმისთვის, რომ მონაწილეობა მიგვიღო იმ საერთაშორისო კონკურსში, რომელიც გამოაცხადა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განახლებასთან დაკავშირებით ქალაქ თბილისის მერიამ. 11 დიდი კონსორციუმი მონაწილეობდა. აქ პრაქტიკულად იყო შერეული ორგანიზაციები, ანუ იყო ქართული ორგანიზაციებიც და როგორც სასურველი იყო, ასე იყო სატენდერო პირობებში სასურველი იყო, რომ ყოფილიყვნენ უცხოელი სპეციალისტებიც, უცხოური ორგანიზაციებიც. აი სწორედ ამგვარ საერთაშორისო კონკურსში, რომელიც ძალიან გამჭვირვალე იყო, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ პირველი დღიდან ყველაფერი იდებოდა საიტზე და ყველა შეეძლო ენახა თუ ვინ მონაწილეობდა, რას თავაზობდა ქალაქს და სხვადასხვა გამარჯვება მოგვიტანა ხედვამ, არა უბრალოდ პიროვნებების წარდგენა და არამედ ხედვამ და ყველა ორგანიზაციამ და ყველა კონსორციუმმა სწორედ ხედვა წარმოადგინა ქალაქის განვითარებასთან დაკავშირებით 2030 წლამდე თუ როგორ ესახებოდა მას შემდგომი განვითარება თბილისისა და სწორედ აი ამ ხედვის ფარგლებში, რომლის სლოგანი იყო ჩვენ სლოგანზე მოგახსენებთ სტაბილურობიდან მდგრადობამდე, აი სწორედ ამან მოგვიტანა ჩვენ გამარჯვება 19 ჟიურის წევრიდან, რომელიც სხვადასხვა ინსტიტუციას წარმოადგენდა 17-მა ჩვენ დაგვიჭირა მხარი და აგრეთვე იყო ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც აგრეთვე ჩვენ მოგვანიჭა უპირატესობა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ძალიან დიდი ვალდებულება ავიღეთ. ჩვენ უკვე 2 წლის თავზე ამას კიდევ უფრო კარგად ვგრძნობთ. შეიძლება მაშინ რაღაცა ეიფორია იყო, მაგრამ ეხლა ნამდვილად ვიცით თუ რა რთული გზა გავიარეთ ჩვენ იქამდე რომ დაგვედო
ის ვარიანტი, რომელიც დღეს არის შეთავაზებული, თუმცა კიდევ უნდა მოგახსენოთ, რომ არ არის ეს პროცესი საბოლოოდ დამთავრებული, ჩვენ ვიღებთ გარკვეულ შენიშვნებს, უწყებაჩორისი რაღაც ჯგუფია შექმნილი, სადაც სამინისტროები არიან ჩართულები, მათგან მოდის გარკვეული რეკომენდაციები, გარკვეული წინადადებები, ჩვენ ვცდილობთ ის რისი გათვალისწინება შეიძლება გავითვალისწინოთ და აი ამ ჭრილში ძალიან საინტერესო იყო სწორედ ფრაქცია ოცნება-მრეწველებთან ურთიერთობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან ურთიერთობა და იმ საკითხების გათვალისწინება, რომელიც სწორედ უსაფრთხოებას უკავშირდება, ეს ვფიქრობ, რომ რაღაც ახალი სიტყვა არის აგრეთვე აი ასეთი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმების მომზადებისას, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება ამისი ჩვენთან სამწუხაროდ არ არის და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ძალიან წაადგება იმ საკითხს, რაზეც ჩვენ მუშაობთ, აი უკვე 2 წელია და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ განვითარებას მიიღებს შემდგომშიც არა მხოლოდ თბილისში, არამედ სხვა ქალაქებშიც, მთელი საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ ეს ის საკითხები არის, რომელზედაც სხვადასხვა მოგეხსენებათ ალბათ თქვენ ბრძანდებოდით, აი ძალიან ბევრი დისკუსია გაიმართა, ეხლა თბილისის ეკონომიკური ფორუმი რომ გაიმართა, მეათე ეკონომიკური ფორუმი, სადაც ძალიან ბევრმა უცხოელმაც მიიღო მონაწილეობა და სწორედ მედეგ ქალაქებზე იყო საუბარი, ანუ ეს გრადობა თითქოს იცვლება აი ამ ტერმინით მედეგი ქალაქები, სადაც უსაფრთხოება ერთ-ერთი წამყვანი არის. ძალიან დიდი მადლობა, ბოდიში რომ თავი შეგაწყინეთ, მინდოდა უბრალოდ ორგანიზაციის შესახებ მეთქვა 1-2 სიტყვა და ალბათ მოხსენებლები უფრო დაწვრილებით ისაუბრებენ. მადლობთ. მადლობთ ბატონო. ორმე სიმონე. ბატონებო, ძალიან სასიამოვნოა ბატონ სიმონმა შესავალშივე აღნიშნა, რომ ეს არის უმნიშვნელოვანი საკითხი. მინდა აღვნიშნო საკმაოდ პროფესიონალურად რამოდენიმე სალიტერატურო, ასე ვთქვათ, მიმართულების თვალსაჩინით აღნიშნა ის მნიშვნელოვანი ავტორები, რომლებიც ამ დარგში მოღვაწეობდნენ. ჩვენთვის ქალაქგეგმარებლებისთვის ეს ძალიან დიდი საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქალაქების განვითარება ჩვენ რო ეხლა ვსაუბრობთ მდგრად ქალაქებზე, უდიდესი მნიშვნელობა აქვს მასში სწორედ ამ საკითხს, უსაფრთხოებას, ქალაქის უსაფრთხოებას. ამ თვალსაზრისით სწორედ აი ჩვენ პირველი რაც დავიწყეთ ამ თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა, ეს გახდათ საკითხი, რომ მას შემდეგ რაც შევადგინეთ საღრტენი გეგმა და ეს გახლავთ ფაქტიურად ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, იმიტომ რომ საღრტენი გეგმა განსაზღვრავს ყველა მომავალ გადაწყვეტებს. ამიტომ მისი სიზუსტე, რომელიც ჩვენი აზრით ვფიქრობთ ერთ-ერთი საუკეთესოა იმ თვალსაჩინით სიზუსტი და სკრუპულოზულობის თვალსაჩინით, განსაზღვრავს შემდეგ გადაწყვეტების სიზუსტესაც. საღრტენ გეგმაზე თქვენ ეს საჯარო დოკუმენტია, რაც ახლა გამოფენილია და ამ გეგმაზე არის დატანილი ყველა ობიექტი. და რაც ხაზგასმით მინდა აღვნიშნო და უცხოელი ბევრი ავტორი აღნიშნავდა ჩვენთან კონსულტაციაში ან სამუშაო პირობებში პარტნიორები, ამ მასშტაბის სამუშაოები 10,000-იან მასშტაბში არ სრულდება. იცით თქვენ, სოფლიოში თითქმის ყველა ქალაქის მიწათსარგებლობის გეგმა თბილისის დარი კეთდება როგორც წესი 50,000-იან მასშტაბში, შემდეგ გადადიან 25,000-ზე. თბილისის მიწათსარგებლობის გეგმა და ბუნებრივია მისი საღრტენი გეგმა, ძირითადი, ასე ვთქვათ, საბაზისო ნაწილი შესრულებული 10,000 მასშტაბში და ეს ძალიან კარგი მასალაა, იმიტომ რომ აი სწორედ გნებავთ უსაფრთხოები და გნებავთ სხვა ალტერნატიული თქვათ ხედვების თვალსაჩინით შედარებითი ანალიზისთვის, იმიტომ რომ ქალაქში ხდება ცვლილებები, ეს ცვლილებები მორიგის გეგმის სახით უნდა იყოს ასახული ასეთ გეგმაზე, ბუნებრივია და სიზუსტე მისი ძალიან კარგია, რომ 10,000-იან მასშტაბშია და სწორედ ჩვენ იმიტომ გავაგრძელეთ ამ მასშტაბში მუშაობა, რომ დაკვეთას, ასე ვთქვათ, და კონკურსს ერქვა განახლება ამ პროექტის და არა ახლის შექმნა. და რაკიღა წინა მიწათსარგებლობა ამ მასშტაბში იყო შესრულებული, ბუნებრივია ჩვენ დავიცავით ეს მასშტაბი, მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ქალაქები სრულდება გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის გენერალური გეგმების სახით. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო, ეს გახლავთ ჩვენი კონცეფციის მთავარი არსი, სამი საკითხი იყო კონცეფციის და მოკლედ გეტყვით. ამაზე არ შეგაწყენთ ყურადღებას, იმიტომ უსაფრთხოებისგან მხოლოდ ერთი ბლოკია მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ ქალაქის განაშენიანების კონტურის დაცვა და ქალაქის კომპაქტურობის განვითარება. მეორე გახლავთ ლანდშაფტისა და მწვანე სივრცეების ერთიანი სისტემის შექმნა, დაცვა და შენარჩუნება და ამ თვალსაჩინით ქალაქმშენებლობის მენეჯმენტი უნდა იყოს ცოტა უფრო შეტევითი და მას არ უნდა კონდეს მხოლოდ დაცვის ფუნქცია და
მესამე გახლავთ შეკავშირებულობა, ესეც ძალიან მჭიდრო კავშირია უსაფრთხოებასთან, რაკიღა აქ ლაპარაკია ტრანსპორტზე, ქალაქის კავშირებზე და ამ თვალსაზრისით ძალიან მოკლედ რო გითხრათ, კომპაქტურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ სოფლიოში ქალაქები ძალიან დიდ ტერიტორიებზე ერთგვარად არ უნდა გაიდღლავნონ, არ უნდა გაიშალონ. მით უფრო თუ მათ აქვთ შიგა რესურსი ძალიან დიდი. ყოველი ესეთი გაშლა ძალიან დიდ ტერიტორიებზე იწვევს ახალი კომუნიკაციების შენებლობას, ახალი გზების შენებლობას, მერე მის მოვლას და ასეთი განვითარებებს არ ახლავს სკოლები, საბავშვო ბაღები სამწუხაროდ. თბილისსაც აქვს ასეთი ლტოლვა და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში ბევრია ეგეთი სუბურბანული განვითარებები, რომელიც ძალიან წარუმატებელია და ისინი უფრთხიან ამას. ამას იქ ეძახიან ესე, აგრძელებას კი არა, ურბანული კონტურის კონტროლირება. ჩვენც გვიწერია კონცეფციაში, რომ შეიძლება გარე განვითარება, მაგრამ ეს უნდა იყოს საჯარო დიდი ინტერესით, უნიკალური პროექტების დროს, ქალაქისთვის ძალიან დიდი შეღავათებით და პლუსებით და პლუს ინვესტორმა უნდა უზრუნველყოს იქ კომუნიკაციების და ქსელების მშენებლობა. და ის რომ ჩვენ რატო არ გვინდა რომ ძალიან დიდად არ გაიშალოს ქალაქი, მანამ ვიდრე შიგარი რესურსი და ამის რესურსი უპირველეს ყოვლისა გახლავთ თბილისში გახლავთ 840 ჰექტარზე მეტი საწარმოო ტერიტორიები, რომლებიც არის გაჩერებული. თქვენც იცით ალბათ ასეთი ტერიტორიები ზოგ ჩვენს ახლობელსაც აქვს, ნათესავსაც, მეგობარსაც და რაღაცამალია საბჭოთა პერიოდის დაშლის შემდეგ თბილისში იყო ძალიან დიდი წარმოებები, მათ ეხლა დღეს ქვია ბრაუნფილდები, იცით ეს არის შეჩერებული წარმოებები, იქ განვითარებები არ ხდება და ისი მეპატრონეებიც კი ელოდებიან განვითარებას. ეს საშიში არ არის, რომ საკუთრება ამ ტერიტორიების, თუ კი კარგი დაგეგმა მოხდება, რაციონალური ქალაქისთვის სასარგებლო, ზუსტად ის ფლობელების ბოლოს და ბოლოს მათ უნდათ მოიგონ კომერციული რაღაც მოგება ნახონ და კარგი დაგეგმის შემთხვევაში ინვესტორები იპოვიან სწორედ ამ განვითარებებს და მოხდება განვითარება. ამიტომ რაკიღა 800 ჰექტარზე მეტი აქვს თბილის ასეთი რესურსი, ის ჯერ უნდა იქნას ის გამოყენებული, ვიდრე ჩვენ ახალ ტერიტორიებზე დავიწყებთ გავრცელებას. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ის, რომ თბილისს აქვს ძალიან დიდი რაოდენობის შეთანხმებული პროექტები და ისიც უნდა განხორციელდეს. ამიტომ ეს გახლავთ განაშენიანების კონტურის კონტროლირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი კონცეფციისა და მეორე ამ თვალსაჩინო ძალიან მნიშვნელოვანია, აი ეს გახლავთ ერთ-ერთი ასეთი რუქა, აქ დატანილია ინდუსტრიული ტერიტორიების არეალები და აქ კაფეოჩანს განაშენიანების კონტური სად არის. ერთი მნიშვნელოვანი რუქა და პოზიცია ეს გახლავთ ის ჩვენს ხედვაში ხაზგასმული ლანდშაფტისა და მწვანე სივრცეების დაცვა განვითარება. ეს უმნიშვნელოვანი საკითხია და თბილისს აქვს ამისი დიდი პრობლემა, თქვენ კარგად იცით, ერთ ადამიანზე მოდის დაახლოებით 4,5-5 მეტკვადრატი ფართი, რაც ევროპულ მაჩვენებელს მნიშვნელოვნად ჩამორჩება, ის გახლავთ 15-18. ამიტომ გენერალურმა გეგმამ და ზოგადად ქალაქებმა და თბილისის შემთხვევაში თბილისმა ლანდშაფტური და მწვანე ტერიტორიები უნდა დაიცვას და განაფართოვოს კიდეც. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია ერთი ძალიან კარგი საკითხი მიმართულება, რაც ჩვენს კონცეფციაში აღნიშნულია, მდინარეების გახსნა. ეს შეიძლება თქვენ მოსმენილი გაქვთ არაერთხელ, მაგრამ პრაქტიკულად ესეთი რამ არ განხორციელებულა სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში, მაგრამ ძალიან ბევრი აზიური და ევროპული ქალაქები ამის შესანიშნავ მაგალითებს ქმნიან. მაგალითად სეულში გახლდათ ასეთი ისა შეიძლება ბევრს ფოტოებიც გაქვთ ნანახი, გადახურული იყო შესანიშნავი ძალიან კარგი მდინარე, როგორც ჩანს, ავტომაგისტრალით, ეს მაგისტრალის თითქოს ძალიან საჭირო იყო ქალაქისთვის, იქ მოახდინეს ტრანსპორტის რეორგანიზაცია, გახსნეს ეს მდინარე, მშვენიერი ლანდშაფტური არეალები შეიქმნა და ამ თვალსაჩინოს უსაფრთხოების თვალსაჩინოს საკითხიც არის ესა. თქვენ იცით ჩვენს ვერეს მდგომარეობა, ესე იგი ესე აქტიურად რო ჩავერიეთ და გადავხურეთ მდინარე, უნებრივია შედეგი ასეთი მოვა. ყველა მდინარეს, რომელსაც ჩვენ გადავხურავთ, ეხლა ჩვენ დიდი გულთმისნობა და ამოცნობა მაგას არ უნდა, ველოდოთ უნდა იქ კატასტროფას. და რატომ უნდა გადავხუროთ? ლამის იყო არ დაგიმალავთ 10-15 წლის წინ გეგმაც კი ქონდა და მე მგონი ეხლაც იგივე ტენდენციაა აი ამ კოლექტორების სამსახურებს, რომ გეგმა აქვთ, რამდენი მდინარე უნდა გადახურონ. პირიქით, მდინარეები არ უნდა გადავხუროთ. ძალიან ხატოვნად რო თქვათ, ჩვენ ბუნება გავდევნეთ ქალაქიდან და ეხლა უნდა დავიწყოთ პროცესი, როგორ უნდა შემოვიყვანოთ ის ქალაქში. მისი შემოყვანის შესანიშნავი გზა არის
დახურული მდინარეების გახსნა. მთების ფერდობებზე ურბანული ცოცვის კონტროლირება და შეჩერება და დახურული მდინარეების გახსნა. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ძალიან გაფუჭდა საცხოვრებელი გარემო, საცხოვრდა შენობების ჩადგმით მათ შორის, რა თქმა უნდა, გამწვანების მაჩვენებლები ფუჭდება ამის ფონზე, პარალელურად როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ეს გარემო, ერთ-ერთი შესანიშნავი ხერხი ეს გახლავთ, რომ საცხოვრებელ განაშენიანებებთან ახლოს, თუ კი იქ არის დახურული მდინარე კოლექტორებში, ნელ-ნელა მე მინდა გითხრათ, თუ ქალაქგეგმარების პროექტები არ გახლავთ ერთდღიანი და ორდღიანი, მაგრამ გეგმას თუ დავისახავთ, ნელ-ნელა როგორ გავხსნათ ისინი, შევქმნათ ის ლანდშაფტური რეკრეაციული არეალები, უსაფრთხოების თვალსაზრისით პრობლემა არ ექნება ამ მდინარეს, ამ თვალსაზრისით და ამავე დროს, ახლა ჩვენ უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, ჩვენი მტკვარი იცით ძალიან დაბინძურებულია და რატო? როგორც კი გადახურულია მდინარეები და კოლექტორებშია, ძალიან ადვილია იქ კანალიზაციისა და სხვა მავნე ნივთიერებების, ასე ვთქვათ, კოლექტორების მიერთება. ფარულია ეს შეჭრები. და გახსნის შემთხვევაში გამოვლინდება ეს არეალები და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ნაშრომი, უბრალოდ ჩვენ იმიტომ ვამბობთ, რომ ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას, რომელიც ჩვენთან ერთად თანამშრომლობდა, გამოკვლეულია ყველა ესეთი ხევი, რომელიც დახურულია, გამოკვლეულია ხევები, სადაც არის ჩაღურის წერტილები, კანალიზაციის და ფეკალური, ასე ვთქვათ, მასების, რაც აუცილებლად ნელ-ნელა ჩვენ უნდა გამოვასწოროთ. რა თქმა უნდა, ამისთვის უნდა გადაიდგას თანმიმდევრული რიგობრიობის ნაბიჯები, ერთწლიანი და ორწლიანი შეიძლება ცოტა მეტი იყოს, მაგრამ პირველივე ეტაპზე მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაში ჩვენ გვაქვს მოწოდებული მოკლევადიან ღონისძიებებში რამოდენიმე მდინარეზე წინადადება, რომ ნელ-ნელა როგორ გაიხსნას, როგორ შეიქმნას ის მწვანე რეკრეაციული არეალი, ლანდშაფტური გარემო და როგორ გაცილებით უსაფრთხოების საკითხებსაც მოევლება და სოციალური თვალსაზრისითაც უკეთესი გარემო იქნება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ამ თვალსაზრისით გახლავთ კიდევ ამ ქალაქგეგმარებით ნაწილში სოციალური უსაფრთხოება. სამწუხაროდ ჩვენ და შესაძლებელია ესეთი მაგალითის იყოს ჩვენ სამ ნამუშევარში, ჩვენ ახლა სკოლების განთავსების რუქა გახლავთ და თბილისს აქვს რამოდენიმე პრობლემა გარკვეულ არეალებში, იცით თქვენ სკოლებს აქვს სიმძლავრეების მოთხოვნა და აქვს მომსახურების რადიუსების. სკოლებს ეს არის 750-800 მეტრი და არის გამოვლინდა ჩვენს პროექტში არეალები, სადაც მიწდომადობის პრობლემაა, როგორც სიმძლავრეების. ამიტომ გენერალური გეგმის თვალსაზრისით მოინიშნა ეს წერტილები კონკრეტულად პერსპექტივში ნელ-ნელა ქალაქმა უნდა როგორ შეავსოს ეს არეალები და მაცხოვრებლებს ჰქონდეთ თანაბარი შესაძლებლობის პირობები. ქალაქგეგმარების უმთავრესი საკითხია იცით თქვენ, რომ ქალაქები, როგორც ქვეყნის ფარგლებში, ასევე თვითონ ქალაქში უნდა განვითარდეს თანაბრად. თანაბარი შესაძლებლობების სივრცეები უნდა შევქმნათ, მარტივად რო ხვდათ, რომ გდანის მოქალაქეს არ უნდა კონდეს უარესი პირობა ვიდრე ვაკისა და საბურთალოს, ყველანაირი ინფრასტრუქტურის თვალს სკოლა, საბავშვო ბაღი, სავაჭრო ობიექტები, სამუშაო ადგილები, მომსახურების ინფრასტრუქტურა, ეს სხვათა შორის ჩვენი სატრანსპორტო საკითხსაც. როცა ადამიანებს ექნებათ ადგილზე ძალიან კარგი მომსახურების ინფრასტრუქტურა და კარგი სამუშაო ადგილები და მიწდომადობის პრობლემაც არ იქნება და რეკრეაციული პირობები იქნება კარგი, არ იბნეს ის ცენტრში. რა თქმა უნდა, ადგილზე პოლიცენტრული განვითარების პირობებში ყველა ის არ იქნება ობიექტი, იმიტომ რომ თბილისის უნიკალური ობიექტები არის, მაგალითად ოპერა ყველგან ვერ იქნება ერთადერთია ლამის არის საქართველოში, მაგრამ ყველა სხვა ინფრასტრუქტურა უნდა კონდეს მოქალაქეებს საცხოვრებელ რაიონებში, რომ არ იბინონ ცენტრში და გარკვეულად სატრანსპორტო საკითხიც შედარებით უფრო შემსუბუქდება. მესამე ძალიან სკოლებსა და საბავშვო ბაღებზე მოგახსენეთ და ერთი ძალიან სამწუხარო ტენდენციაზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება, ჩვენ თუ გვაქვს ეს ფოტო უბრალოდ შესწავლა გავაკეთეთ ასეთი საკითხის და შეიძლება თქვენთვისაც არ არის უცხო, მიუხედავად იმისა, რომ სკოლისა და საბავშვო ბაღების ტერიტორიის სოციალური უსაფრთხოების თვალსაზრისით საჭიროა უაღრესად და დაცული უნდა იყოს, სამწუხაროდ თბილისში რამოდენიმე შემთხვევა გვაქვს ისეთი, სადაც ხელყოფა მოხდა ამ ტერიტორიების და ტერიტორიას ჩამოიჭრა ფრაგმენტები და აშენდა საცხოვრებლები. რაც არის ძალიან სამწუხარო გარემოება, ჩვენ ამისთვის ვთხოვეთ კატეგორიულად მერიას, ვთხოვეთ განათლების სამინისტროს, სხვადასხვა სამსახურებს, რომ ძალიან ყურადღება მიაქციონ ამ ფაქტებს, იმიტომ რომ სკოლებს უნდა ჰქონდეთ სარეკონსტრუქციო არეალები და სივრცეები მათი რეკონსტრუქციის შერჩევაში და შემთხვევაში და დაუშვებელია მათი ტერიტორიის ხელყოფა. ამიტომ ეს დასაცავი საკითხია სოციალური უსაფრთხოების თვალსაზრისით.
ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ, ქალაქგეგმარებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შერეულ სტრუქტურებს. წინათ, რამოდენიმე წლის წინ ქალაქგეგმარებაში ასეთ თეორია არსებობდა, ძალიან მონოცენტრული და მკაცრი ზონირების. და იცით, თქვენ თბილისშიც გამოვლენა პოვა ამან რამოდენიმე არეალში და შეიქმნებოდა საძილე რაიონები და მერე სადღაც მომსახურება, ცენტრები ცალკე და ასე შემდეგ. დღევანდელ ქალაქგეგმარებაში უპირატესობას ანიჭებენ შერეულ ფუნქციებს, შერეულ სტრუქტურებს. მაგალითად, ბევრ ევროპისა და დასავლეთის ქვეყნების ქალაქებში კარგი ხანია უკვე რომ უნდათ შერეული სტრუქტურები გახდეს და არა მონოცენტრული. იმიტომ რომ აი კრიმინალთან დაკავშირებული საკითხებია ესა რომ სიცოცხლის უნარიანობა არ დაკარგოს ქალაქის ცენტრის გარკვეულმა ადგილებმა ხშირად საცხოვრებელს შეყავთ შიგა ან ძალიან სიცოცხლის უნარიანი ობიექტები რომ ღამის საათებში არ მოკვდეს იქ საერთოდ სიცოცხლე. ამიტომ ჩვენს მიწათსარგებლობის გეგმაში ჩვენ გვაქვს ხედვა ესეთი პოლიცენტრული არეალების შექმნის, სადაც სწორედ შერეული ფუნქციის შეთავაზებები არის და ეს არის ინვესტიციის მოზიდვის არეალები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაც ტერიტორიებზე შეზღუდვებზე ვლაპარაკობთ, რომ შეიზღუდოს რაღაც ტერიტორია, პირიქით ვეუბნებით, სად შეიძლება აქტიური განვითარება. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ასეთი შერეული სტრუქტურები და ასეთი დასახლებებში სათემო ურთიერთობების, სოციალური კავშირებისა და ურთიერთობების გააქტიურება იწვევს რაიონებში კრიმინალის ნაკლებობას. ეხლა პირდაპირი მაგალითი არ არის, მაგრამ რამოდენიმე წლის წინ ცოტა დიდი ხნის კვლევაა ესა, მაგრამ აი იმ განაშენიანებებში, სადაც არის უმასშტაბო სართულიანობა, უმასშტაბო არაადამიანური სივრცეები, იმატებს კრიმინალი. ჩვენთანაც შეატარა მგონი შინაგან საქმეთა სამინისტრომ წლების წინ მახსოვს, გლდანში მაგალითად გაცილებით მეტი იყო ვიდრე აი ესეთ მასშტაბურ 4-5 სართულიან განაშენიანებებში, იმიტომ რომ იქ ადამიანები მიწასთან ახლოს არის, ერთმანეთს ხედავენ, ახლო ურთიერთობები ერთმანეთთან, გაუცხოების ასე ვთქვათ ელემენტები ნაკლებია. ამიტომ ჩვენს მიწათსარგებლობის გეგმაში ჩვენ ყოველთვის ვთავაზობთ და ხაზგასმით გვაქვს მითითებული, რომ ყველაზე ოპტიმალური უსაფრთხოების თვალსაჩინით და საცხოვრებელი პირობების თვალსაჩინით გახლავთ საშუალო ინტენსივობა. ამას დიდი ხანია ევროპა უკვე ქადაგებს, ჩვენაც უკვე მივყავთ კარგი ხანია უკვე ამ გზას, რომ თბილისისთვის ახალ სარეკონსტრუქციო რაიონებში შეთავაზება უნდა იყოს 4-5 სართულიანი, ეს გახლავთ საშუალო ინტენსივობის განაშენიანებები და თქვენ შეგინიშნიათ ალბათ თქვენი ახლობლები ან თქვენ თუ ცხოვრობთ ასეთ გარემოში, გაცილებით უფრო მასშტაბურია. გამწვანების ნორმა უკეთესია, პერიმეტრული მოშენება ქუჩებს კარგად აყალიბებს. პირადი ურთიერთობების სამეზობლო ძალიან აქტიური და კარგია. ყურადღებებიც მეტია, მანძილებიც ძალიან კარგად სოციალური ინფრასტრუქტურების ლაგდება, ამიტომ მიწათსარგებლობის გეგმაში ჩვენ უნდა აუცილებლად ამ გზით ვიაროთ და ჩვენ გვაქვს სწორედ ეს უპირატესობა მინიჭებული. და ერთ საკითხზე კიდევ ძალიან რო არ დაგღალოთ, უსაფრთხოებაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვას. იცით თქვენ ახლა იუნესკო ესეთი მნიშვნელოვანი ორგანიზაცია საქართველოში 63 ძეგლი გვაქვს ჩვენ, რომელიც აღიარებულია იუნესკოს მიერ. სხვათა შორის მინდათ გითხრათ, რომ ჩვენ გენერალური გეგმის ფარგლებში გვინდათ გადავდგათ ნაბიჯი, რომ თბილისის შესაძლებელია რომ კონკრეტული რომელიმე ქუჩა ან რაღაც მოედანი ან უბანი გადავდგათ ნაბიჯები რომ ვაღიაროთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად, ამისთვის ჩვენ წინაპირობებს შევქმნით, მათთან კავშირები დაწყებულია მომზადება და ამ თვალსაზრისითაც უსაფრთხოების თვალსაზრისითაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმას რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიდან როგორც წესი გააქვთ უსაფრთხოების ობიექტები, იმიტომ რომ მას თვლიან უფრო დიდი დაცვის საგნად. მე არ მინდა ახლა რამე შედარებები მოვიტანო, მაგრამ ძალიან სამწუხარო გარემოებაა, რომ მცხეთაში ჩვენ მოგვიხდა მუშაობა წლების წინ მცხეთის მიწათსარგებლობის გეგმაში სამწუხარო გარემოება მოხდა, რომ ჩვენ სვეტის ჯვარისა და სვეტიცხოვლის ირგვლივ მთებზე გავაკეთეთ ბუნკერები. ასეთი რამ თუ კი აქვს მთელ მსოფლიოში გააქვთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიდან. იქ როგორ შეიძლება სამიზნეთ იმის გაკეთება. ერთ-ერთი რელიეფი გავაფუჭეთ, ბუნება გავაუბედურეთ ხო თქვენს რო ხედავთ იქ რასა გავს და მე კიდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი უნდა დავიცვათ ისა და ერთმა დაიფაროს ყველაფერი ხდება. აი ესეთ საომარი მოქმედებების დროს სწორედ ესეთ ადგილებს ურტყამენ და მივიტანეთ ისე იგი წერტილები ამ უსაფრთხოების ადგილებს. ძალიან მოკლედ ჩვენ აი ძალიან მოკლედ ქალაქგეგმარებით ამ საკითხებზე არის კიდევ უამრავი საკითხი, ძალიან კარგია ბატონ სიმონმა აღნიშნა, ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა
ბატონ ბესიკთან და თქვათ ამ საკითხებს კიდევ უფრო გავამახვილებთ. ჩვენ გვაქვს ამ პროექტში კიდევ გარკვეული პერიოდი, ბატონმა უკამ ძანა რომ ჩვენ ახლა ვღებულობთ სამინისტროებიდან წინადადებებს, მოსაზრებებს, შეხედულებებს, რომელზეც რეაგირებებს მოახდენთ აუცილებლად. ამ მიმართულებითაც გვინდა ვიყოთ ძალიან ბოლომდე პირნათელი იმ თვალსაზრისით, რომ თბილისს უნდა კონდეს უსაფრთხოების საკითხები მოგვარებული. ძალიან მოკლედ გეტყვით კიდევ ერთ ნაწილზე არ მინდა გამომჩეს, ძალიან დიდი ყურადღება უნდა უსაფრთხოების ობიექტების განთავსების საკითხის მოგვარებას. ქალაქი უნდა ერიდოს უსაფრთხოების ობიექტების ესე ხელაღებით გაქრობას. მაგალითად ჩვენ ვაკეში გავაშენეთ სავაჭრო ცენტრი და გავაქრეთ სახანძრო სამსახური. ეს არის დაუშვებელი, ამას არ შვება არც ერთი ქალაქი კაცო. ყველა ეძებს თელ სოფლიოში, ოღონდ царიელი ადგილი რაღაც მაპოვნინა, რომ უსაფრთხოების ობიექტ შექმნა. სახანძრო ობიექტებს და უსაფრთხოების იცით თქვენ მიწდომადობის რაღაც რადიუსიც აქვს და ჩვენს გადატვირთულ წუთებში დანიშნულიც კი არ 8-9 წუთზე წუთი უნდა მივიდეს ადგილზე, ხო? ისი 8-9 წუთი მივა თუ ესე გავაქრეთ ყველა, ხო? ამიტომ ესეთი არასწორი მოქმედებები, რაც ჩვენ აღნიშნული გვაქვს ჩვენს ნაწილში, დაუშვებელია და პირიქით ასეთი ობიექტები უნდა ვამრავლოთ, სამწუხაროდ ეს საკითხები ქალაქს მოსავლელი აქვს და უმნიშვნელოვანესი ბლოკია უსაფრთხოება. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო მერაბ. შეკითხვები ხომ არა გვაქვს, ახლა ხომ არ დავსვათ. ბატონო მერაბ, რამდენიმე შეკითხვა იქნება იქ ალბათ ნინო გოგუაძეს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ნინო გოგუაძე. მე სამწუხაროდ მომიწევს ცოტა ადრე წასვლა და ამიტომ მინდა რომ აი ამ მანამდე მოვასწრო რომ რაღაც გკითხოთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და ალბათ ყველგან განსახილველი საკითხია სახელმწიფოს ყველა სტრუქტურაში. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა აი ის ორგანოა, რომელმაც ეს უნდა განახორციელოს, დაგეგმოს განახორციელოს და მე ვიყავი საკრებულოს წევრი 2 წლის მანძილზე და ქალაქის განვითარების გენერალური გეგმა რამდენიმე წლის მანძილზე მუშავდებოდა და რამდენადაც ვიცი დასრულდა უკვე ამისი მუშაობა. ბატონო ეხლა დასრულდა. აი თქვენ რამდენად იყავით ჩართული ეს კომპონენტები რამდენად არის გათვალისწინებული, რასაც თქვენ ახლა საუბრობთ, რამდენად თქვენ იცით იქ როგორ არის ასახული ეს და მეორე საკითხი მაინტერესებს, აი ეს თქვენთვით ეს დახურული მდინარეების დახურვა თუ გადახურვა და უნდა გაიხსნას ეს სივრცეები. კი ბატონო, იყო ამაზე ბევრი საუბარი, რომ ეს მომეტებული საფრთხეა ქალაქებში, მაგრამ აი რომელი ადგილები კონკრეტულად, რომელ ადგილებს გახსნიდით, რომელს მისცემდით რეკომენდაციას, რომელი არის ესეთი ადგილი? მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა. პირველ კითხვას ვპასუხებ თამამად იმ თვალსაზრისით, რომ გენერალური გეგმის ერთ-ერთი თანახმწვანელი ვარ მე და ამ სამუშაოებში, როგორც ყველა ამ სამუშაოს მონაწილე, დიდი ჯგუფია, ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, როგორც უცხოელების ასევე ქართველი სპეციალისტების, ჩვენი აზრით თუ კი ვინ იყო, ვინმე იყო საინტერესო ავტორი და ისა ყველა მოვიწვიეთ. მათ შორის არ დაგიმალავთ ისიც, რომ ამ კონკურსის მონაწილე ჯგუფებიდანაც, რაც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ დავინახეთ საინტერესო ადამიანები ამ დარგში მოღვაწე გვინდოდა რომ ემოღვაწათ ჩვენთან ერთად. პირველ კითხვაზე ამით პასუხობთ, რომ გენერალური გეგმის აი ამ სამუშაოების მონაწილე ვარ მე. მეორე, თქვენ რაც ბრძანეთ მდინარეებზე, ჩვენ გვაქვს პროექტში მიწათსარგებლობის გეგმაში გაწერილი მოკლევადიანი, საშუალო და გრძელვადიანი ღონისძიებები ეკუთვნის მიწათსარგებლობის გეგმას ასეთი ნაშრომი. და იქ გვაქვს სწორედ გაწერილი რიგობრიობა, მაგალითად კონკრეტული, მაგალითი ამის არის დიღომში არის წოწორას ხევი. გადახურულია საცხოვრებელ განაშენიანებაში. და რაც სამწუხაროა, ზეთ უნდათ პერსპექტიული ტერიტორიების გაცემა. სამწუხაროდ, ბევრს შემძენი ჩვენთან მოდიან ხშირად, არც კი იციან, რომ ქვემოთ ხევია და მდინარე. საერთოდ არ შეიძლება ზეთ მშენებლობა თბილისში გვაქვს სამწუხარო მაგალითები გადაჯდომითი მშენებლობის, მაგრამ არ შეიძლება, ეს დაუშვებელია სამშენებლო წესებით ნორმებით. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენ კონკრეტული შეთავაზებები გვაქვს პირველი ეტაპის. ეხლა თქვენ იცით, დუქნის ხევი არსებობს, სამთავრობო ქალაქის დაგეგმარება რო ხდება. იქ ჩვენ ბუნებრივია დაგვიკავშირდნენ, გვითხრენ რა არის უსაფრთხოების პრობლემები ისა და იქაც დუქნის ხევი ჩამოდის და ჩვენ აღვნიშნეთ ეს, რომ საპროექტო დავალებაში ხაზგასმით შეეტანათ, რომ ამ ხევის კალაპოტში, მდინარეების კალაპოტში მშენებლობა არის დაუშვებელი. გვაქვს ასევე შეთავაზება გლდანულას ხევი რო ჩამოდის, კონკრეტული წინადადება იქაც
სამშენებლო განვითარება. ეხლა ჩვენ რეალურ წინადადებებს სახავთ და არა უტოპიურს რა თვალსაჩინო. ეხლა შენობა როცა აშენებული ტრაქტორით ვერ მიადგება იქ ვერავინ და ვერ დაანგრევს, დაცულია საკუთრების უფლებაც. მაგრამ არქიტექტურის სამსახურს რაკიღა ჩვენას მასალები უკვე გადავეცით და მერიას, მან ამით უნდა იხებძღვანელოს, რომ როგორც კი მოვა წინადადება, რომ მდინარის კალაპოტში უნდა ვიღაცას აშენება ნორმატიულ არ უნდა დაუშვას. ამიტომ პრევენცია ის იქნება პარალელურად ამისა ნელ-ნელა შეუსაბამობის ხარისხი დავწიოთ უნდა და სადაც საშუალება ექნება ქალაქს ნელ-ნელა უნდა გახსნას ესა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ქალაქგეგმარების პროექტები გახლავთ გენერალური გეგმაც არის 30 წლამდე, არ გახლავთ ერთდღიანი, ორდღიანი, მაგრამ ნელ-ნელა ქალაქმა ეს უნდა აუცილებლად გააკეთოს. იმიტომ რომ ეს უსაფრთხოების საკითხიც არის და მეორეც ვღებულობთ შესანიშნავ სივრცეებს მე ლანდშაფტურ მწვანე ჩვენ მაგალითად ეხლა ერთი მნიშვნელოვანი წინადადება შეიძლება თქვენ ციცით არა რამოდენიმე ხნის წინ ვთხოვეთ მერიას საჯაროდაც განვაცხადეთ არსებობს ასეთი ხევძმარის ხევი რომელიც მდებარეობს თემქაში თემქას მთლიანად დასახლებას არ აქვს პარკი ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ იქ ხევძმარის ხევის კოლექტორშია ისა და თქვენ რო გაიაროთ გეგონებათ სწორი არაფერი არ არის კოლექტორშია ისა ადრე თუ გვიან პრობლემებს შეგვიქმნის აუცილებლად შევთავაზეთ რომ იქ გავაკეთოთ პარკი ბავშვთა ბაქნებით, სპორტული ობიექტებით, მოედნებით, კარგი გამწვანებით, გავხსნათ ეს მდინარე, შეიძლება წყლის სარკეც შევქმნათ და პატარა კასკადიც იყვეს და ეს იყო წინადადება, ამას შეიძლება ქალაქმა გამოაცხადოს კონკურსი პროექტზე და მე ნატურაში განახორციელოს იმ ხალხისთვის იქნება ძალიან კარგი გარემო თემქის, ჩვენ ესე დავარქვით, ლამის არის სახალხო პარკი, რომ იქ მოქალაქეებმაც მიიღოს მონაწილეობა გამწვანების სამუშაოებში. ასეთი შეთავაზებები ბევრი გვაქვს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაპატიეთ, რაკიღა თქვენი კითხეთ, არის ის თქვენ იცით რომ ჩვენ მერიას ვთხოვეთ და ძალიან კარგია რომ გაითვალისწინეს ერთი წლის წინ თბილისის მერიამ შეაჩერა კოეფიციენტების ყიდვა. ეს იყო აუცილებელი ნაბიჯი. და დარწმუნებული ვარ თამაში. ის რაც ჩვენ კონცეფციის საკითხები გვაქვს, ეჭვი არ გვეპარება. შეიძლება იყოს რაღაც საკითხებში წინადადებები ძალიან საინტერესოა, მივიღებთ და მოვისმენთ, მაგრამ კონცეპტუალური საკითხები რაც არის კატეგორიული, ესეთი ჩამოყალიბებული აზრი გვაქვს. კოეფიციენტების ყიდვის სამარცხვინო პრაქტიკა შეჩერდა თბილისში. რაც შენდება, ეს გახლავთ ძველი როგორ უკვე გაცემული ნებართვა სასამართლოდ გვიგებს და მოიგებს. მაგრამ ის რაც ხდებოდა შენობებს შორის 4-5 შენობის ისა და ერთმაჩება მეგობარმა მითხრა ცოლისთვის ვერ მიყოცნია ფანჯრიდან მიყუროს ვიღაცაო. ყოველ 5-6 მეტრში ფანჯრების ესე დაყენება ეს არის კატასტროფა. ამიტომ ჩვენ ნორმატიულზე გადაჭარბებულია ეს. ამიტომ ჩვენ წესებში უკვე გვექნება ვიცით და მერიამ გაითვალისწინა იცით თქვენ და ეხლა შეჩერებულია ცალკეულ ნაკვეთებზე კოეფიციენტების მომატება აუცილებლად უნდა აიგზავნოს. ეს წესებში იქნება. ეს უსაფრთხოების საკითხს ეხება. ის დაშორების ნორმები მარტო ის არ იყო რომ ჩაუხედაობის იქ გრევის შემთხვევაში რაღაც უსაფრთხოებას პირდაპირ უკავშირდებოდა იცით სხვათა შორის რაც ნორმების სნიპები იყო ჩვენთან და ჯერჯერობით ის მოქმედებს ის იყო თითქმის ნათარგმნი გერმანულიდან ეხლაც რო ვადარებთ ჩვენ აი ამ მაჩვენებს საწუხარო ჩვენ ვარღვევთ ამას და იმიტოა ეს მდგომარეობა თორე ჩვენ რო დავიცვათ ის ნორმატიული მაჩვენებლები გაცილებით უკეთესი სურათი გვექნება კი ბატონო როაზარ ველაძეს. დიახ, უკაცრავად. ბატონერაბ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სამუშაო არის შესრულებული, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქისთვის. მე რამდენიმე შეკითხვა გამიჩნდა. იცით შეიძლება, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ძნელია რომ სრულყოფილად წარმოადგინო. აი თუ გინდა თქვენ რაც ბრძანეთ იმის თაობაზე, რომ ისეთი საერთო დანიშნულების ობიექტები, როგორ ვთქვათ, იგივე სახანძრო რაზმები რო იყო, იგივე ვთქვათ, სასწრაფო დახმარების ისენი რო იყო რა, ობიექტები. აი ამების გაუქმებამ ბევრ ადგილას გამოიწვია ის, რომ ვეღარ სასწრაფო დახმარება მიდის, განსაკუთრებით პიკის საათებში, ხო, ვეღარც ესე იგი სახანძრო ეს კი სწორედ უსაფრთხოებაზე ძალიან სერიოზულად მოქმედებს. აი ამ მიმართულებით თქვენ თუ გაქვთ რაიმე ჩადებული, აი ამის გამოსწორების მიზნით, აი ამ იმაში. ეხლა მეორე იცით, თქვენ ბრძანეთ, რომ კომპაქტურობა ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა იყოს დაცული.
მეორე მხრივ ბრძანეთ, რომ უნდა გადავიდეს 4-5 სართულიან განაშენიებაზე. ეს ერთმანეთთან აი როგორ მოდის, ხო არ იქნებოდა კარგი ზოგიერთი მიმართულებით, მაგალითად იგივე თბილისის ზღვის მიმართულებით, რომ განვითარება უფრო მეტი ქონოდეს ქალაქს. იმიტომ რომ აი ჩვენ ხედავთ ამ კომპაქტურობამ, კი ბრძანეთ თქვენა რომ კოეფიციენტები შემცირდა და ასე შემდეგ, მაგრამ რა გამოიწვია თუ გინდაც აი სპორტის სასახლის მიდამოებში, გინდაც ვაკეში, გინდაც სხვა ადგილებში, სადაც უფრო მოთხოვნა მეტი არის მოსახლეობისგან. ეხლა ის რაც ბრძანეთ თქვენა რომ აი კომპაქტურობასთან დაკავშირებით, რომ ძველი გაჩერებული საწარმოების ადგილზე დაახლოებით 800 ჰექტარია თავისუფალი და ჯერ პირველ რიგში ეს უნდა ავითვისოთ, ხო? მეორე მხრივ ბრძანეთ, რომ საქართველოს თბილისში გამწვანება ერთ მოსახლეზე 4 კვადრატული მეტრი მოდის და უნდა იყოს სადღაც 15 კვადრატულ მეტრამდე. ეს კიდე დაახლოებით 1000 ჰექტარს მოითხოვს, ხო? და ის 800 შეჭმულია ამითი, თუ ჩვენ წავალთ აი ამ გამწვანების მიმართულებით. ეხლა დაახურულ მდინარეებზე რა უნდა ვთქვა? აი მაგალითად ვარაზის ხევი ავიღოთ, შეიძლება იმის გახსნა? და საწავა ეხლა ის მანქანები ვარაზის ხევი თქვენს გახსოვთ ალბათ რაც იყო რა? ხო და ეხლა მე იქ არ ვიცი როგორ. ეხლა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე. ჩემი აზრით, რა ვიცი ეხლა მე შეიძლება ცოტა მეშლება, მაგრამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სტატუსაც ჩემი აზრით ცოტა იოლად ანიჭებენ აი ამ შენობებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახლი არის ისეთი, რომელიც კი აშენებულია 100 წლის უკან, 150 წლის უკან, მაგრამ არავით არის მის კულტურულ მემკვიდრეობას არ წარმოადგენს საქართველოსთვის განსაკუთრებით. ეს აშენებული არის კი ვთქვათ ევროპული სტილით, იქნებოდა ბაროკოს, როკოკოს თუ რომელიმე სხვა, მაგრამ საქართველოსთვის ჩემი აზრით დიდი არაფერი კულტურული მემკვიდრეობა არ არის. მადლობა. ყველა კითხვით გამოყვებით თქვენ როგორც ბრძანეთ. აი რაც თქვენ ბრძანეთ, პირველი იყო თქვენი კითხვა, ეხებოდა სასწრაფო სახანძრო განთავსებას და ის. ესე იგი ჩვენ სწორედ პირველი საყდენი გეგმა რო გავაკეთეთ, გამოვლინდა რამოდენიმე ესეთი ადგილი, რომელიც თქვათ აი ამ თვალსაჩინით არის, ძალიან სამწუხარო გარემოება. გვაქვს რამოდენიმე ადგილი მონიშნული, რომელიც გვინდა ექსპერტებთან ერთად კიდე გავიაროთ და ის ადგილები მოვნიშნოთ მომსახურების არეალების თვალსაზრისით, უსაფრთხოების ობიექტების განთავსების თვალსაზრისით. ამ საკითხს ეხება აი თქვენ ბრძანეთ, რომ მიწვდობადობის პრობლემაც არის, მაგრამ თბილისში თქვენ იცით რამოდენიმე წლის წინ კონდომინიუმების წესი შემოიღეს, ეს გახლავთ თითოეულ შენობას მიაკუთვნეს ნაკვეთი. ყველას გეცოდინებათ თქვენ, ვინც მრავალბინიან სახლში ცხოვრობთ, თითქმის თბილისში 90% ბინებისა უკვე თავის ნაკვეთზე ზის. ეს ზოგადად ძალიან კარგი პროცესია, ეს გერმანული პროექტი იყო GTZ-ის იმედიდან დაიწყო საერთოდ კადასტრი ამ პროექტმა ჩამოაყალიბა და ამ თვალსაზრისით ძალიან წინსვლა აქვს ქალაქს, მაგრამ ნაკვეთის მიკუთვნება არ ნიშნავს, რომ მე იქ შემიძლია შემოვღობო. იმიტომ რომ როგორც კი ღობავს ადამიანი იმას და ზოგი შეგმოუმებს მაბადიეთ ამ გამოთქვი, და ზოგი ჯებრის ეზოშიც კი აკეთებს. ეს უსაფრთხოებასთან პირდაპირ დაკავშირებულია, სახანძრო მანქანა ვერ მიდის, სასწრაფო ვერ მიდის და ამის უფლება მათ არ აქვთ. წესებში პირდაპირ წერია, რომ ეს კი არის შენი ნაკვეთი, მაგრამ იქ არის ადგილების სერვიტუტი, რომ შენ უნდა გაატარო იქ მოქალაქე, ესე არ შეიძლება ქალაქში. ეგრე წადი მას სოფელ შემოღებო და პამიდორი დათესე, მაგრამ ქალაქის ვითარებაში წესებში პირდაპირ არის მითითებული ამისი შემოღობა, ბორდიურების ბარიერების შექმნა არ არის სწორი და არასწორია. ალბათ ზედამხედველობის სამსახურებმა ამასაც უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ ადამიანი ცუდად არის, მის ვერ მიდის, შეიძლება ნახევარი დაკარგოს ან სახანძრო მანქანა ამ უსაფრთხოების თვალსაზრისით. ბრძანეთ. მე უფრო ეგ კი არა, რა მქონდა მხედველობაში. აი პიკის საათებში განსაკუთრებით სასწრაფო კი არა, ველოსიპედით ვერ გაივი რა, ისეთი მდგომარეობა არის, ხო, და აი ამას ვამბობ, აი ამ მიმართულებით თუ რაიმე, თუ გინდაც აი ამ საცობების განტვირთვის რაღაც აღონიზებები თუ არის. კი ბატონო. რაღაც ამ დაგვარი. მოგახსენებთ. ეხლა კითხვები სასწრაფო სახანძრო და აი ამ ბორდიურების და შემაკავებელი მისისა, იმიტომ გითხარით თქვენ დასვით ეს კითხვა, მაგრამ რაკიღა ტრანსპორტზე შევეხეთ ტრანსპორტის საკითხს, მე არ დაგიმალავთ, ჩვენ მაინც ვეცადეთ უსაფრთხოებას ეს პირდაპირ ეხება, რაც თქვენ ბრძანეთ, ცოტა უფრო ძირითად იმებზე გავამახვილე ყურადღება. ტრანსპორტის ნაწილში
ჩვენ გვაქვს ასეთი გადაწყვეტა. და ჩვენთან ერთად მუშაობდა ძალიან ცნობილი კომპანია ბრენერის სატრანსპორტო ჯგუფია გერმანული. მათ აქვს დიდი გამოცდილება ქალაქების მართვის და სატრანსპორტო დაგეგმის და მათ ხაზგასმით ამ კვლევებში ჩვენ აღნიშნეს, რომ თბილისს-აკლია გრძივი უწყვეტი კავშირი რამოდენიმე და რაც ძალიან მნიშვნელოვანია განივი კავშირები. თბილისი არის გრძივად განვითარებული ქალაქი. მტკვარზე გახლავთ რამოდენიმე ხიდი. ამ ტიპის ქალაქებს, რომელიც გრძივად არის განვითარებული და განივი კავშირების პრობლემა აქვს, გრძივად განვითარებულ ქალაქებს გაცილებით მეტი ხიდები აქვს. ამიტომ მიწათსარგებლობის გეგმაში ჩვენ დავნიშნეთ 8 ასეთი კავშირი. რა თქმა უნდა, 8 ხიდს ქალაქი ვერ ააშენებს თან უცებ, მაგრამ მათ შორის გამოვყავით 2. ცოტა საშუალოვადიან ღონისძიებებში კიდე 3 და ასე შემდეგ. რომ ნელ-ნელა როგორ გამოსწორდეს მდგომარეობა. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა კი იძლევა კონკრეტულ გადაწყვეტებსაც კი, კონკრეტულ ზონის სახეობას, მაგრამ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის სატრანსპორტო ნაწილს აუცილებლად უნდა მოყვეს და ჩვენ ეს გაცხადებული გვაქვს. ამ ჩვენმა გერმანულ პარტნიორმა არაერთხელ თქვეს, ქალაქის ხელმძღვანელობასთან შეხვედრებზეც დააყენეს ეს საკითხი, უნდა გაკეთდეს ტრანსპორტის მასტერ პლანი. ეს არის უკვე ის დოკუმენტი, რომელიც კონკრეტულია, დიახ, გენერალური გეგმის საფუძველზე. გენერალურმა გეგმამ დასახა ჩვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი კორიდორები. და ერთს მოკლედ ვიტყვით ტრანსპორტის საკითხზე, რომ არ არსებობს საგზაო ქსელი, რაც არ უნდა ჩვენ განვავითაროთ, რაც არ უნდა ვაკეთოთ სატრანსპორტო კვანძებს, რომელიც ურბანიზაციის დონეს დაეწევა, არ არსებობს. თქვენ იცით, რომ პარიზში შემოიღეს კენტრუცხვიანი და ლუწრიცხვიანი, სხვადასხვა ქალაქებში შაბათ-კვირას აკრძალეს. ეს რატომ? მიუხედავად იმისა, რომ ამ ქალაქებში დიდი ფული აქვთ, ავტომობილიზაციის ზონე ისე იზრდება, სატრანსპორტო კვანძები ბოლომდე ამას ვერ უძლებენ. ამიტომ ისინი მივიდნენ ასეთ გადაწყვეტაზე. აუცილებლად უნდა განვითარდეს საჯარო ტრანსპორტი. ჩვენ გვაქვს პირველ ერთ-ერთ ამოცანად, რომ ერთ-ერთ კორიდორზე აუცილებლად უნდა საჯარო ტრანსპორტი განხორციელდეს. რომ თბილისელებმა და ნებისმიერ გნებავ სხვა ქალაქის მოსახლეობამ დაინახოს, რამდენად ეს მომგებიანია. საჯარო ტრანსპორტი, რომელსაც ექნება თავისი კორიდორი, გამხოლოებული ხაზი, სადაც კერძო მანქანა ვერ შევა, ექნებათ ასეთი დანახი ევროპულ ქალაქებში. საცობების ის მონაწილე არ იქნება, შუქნიშანზე გაივლის პირველი და რო დაინახავს მოქალაქეები, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მივალ ადგილზე დროზე, უსაფრთხოდ, კონდიციონერით, კარგი ავტო, გადავჯდებით ყველა. მიუხედავად იმისა, მე თქვენს დავდივართ მანქანებით, ასეთ შემთხვევაში ეს არის ერთადერთი ხსნა საჯარო ტრანსპორტის განვითარება. ჩვენი ერთი უცხოელი კოლეგა გვეუბნებოდა ამ დარგის სპეციალისტი, რომ წინათ რო ვაკეთებდითო პროფილსო სატრანსპორტო საკითხებზე, ვაგეგმარებდითო ჯერო მანქანაო ინდივიდუალური, მერე ავტობუსიო, მერე ველოსიპედი, მერე ფეხმავალი და ეს ეხლა პროფილს რო ვაკეთებთ ჭრილსო საჯარო ტრანსპორტს, ფეხმავალი სიფრთხეები, ველოსიპედი და თუ დარჩა ადგილი გავუშვებთ ინდივიდუალურ ტრანსპორტს. ის რომ ინდივიდუალური ტრანსპორტის მოქმედებები უნდა შეიკვეცოს, შეიზღუდოს, ეს აშკარაა. რაც არ უნდა ჩვენ კვანძები აი ღმერთთან მოედნის კვანძი ხო გავაკეთეთ. სამი პოლიციელი დგას და კიდე გაჭედილია. სატრანსპორტო კვანძები სადღაც საჭიროა, მით უფრო ქალაქგარე ტერიტორიებზე ადვილია, ქალაქის ცენტრში არ არის სასურველი ქალაქგეგმარების სტრუქტურას ანგრევს. მაგრამ ერთეულ ადგილებზე გადაწყვეტა არაფერს არ იძლევა, კომპლექსური სქემით გადავანაწილოთ ესა და მათ აქვს ძალიან კარგი რამოდენიმე შეთავაზება. მე ვფიქრობ, რომ გენერალური გეგმის შეთანხმების შემდეგ აუცილებლად უნდა მოხდეს მასტერ პლანის შექმნა, გაკეთება და მივიღებთ უკეთეს შედეგს. გარკვეულად რაღაც საცობები შეიძლება იყოს, რაღაცა დაბრკოლებები, მაგრამ თანმიმდევრულად შეიძლება, მაგრამ საჯარო ტრანსპორტი თქვენს დამეთანხმებით გონი, ეს არის ერთადერთი გზა. ძალიან მოკლედ გეტყვით, არ მინდა სხვა სწავართმა რაკიღა კითხვა იყო. ბორდოში ამას წინა ჩვენი ღვინისის იყო. იცით თქვენ ყველა შესანიშნავი დღეები. ბორდო იყო ერთ-ერთი მძიმე ქალაქი ტრანსპორტის მხრივ. ეს ჟუპენი, ალენ ჟუპენი ეს პრემიერი იყო და მერი გახდა ბორდოს. მან 2 წელი იარა ქალაქში და მოქალაქეებს თხოვდა სატელევიზიო გამოსვლებით, რადიოთი, ტელევიზიით, რომ დაენერგათ ტრამვაი. იცით თქვენ მოქალაქეებიც არ იყო ყველა თანახმად, იმიტომ რაღაც შეზღუდვები არის ეზოებში შესვლაზე, როცა ასე ტრანსპორტს ნერგავთ, თან გამხოლოებული ხაზით იქ ვერ შედის ინდივიდუალური მანქანა. ამ თხოვნების, ხვეწნის, შეხვედრების, კამათების და ჯგუფების მერე დაინერგა ბორდოში. იქ სადაც ტრამვაი დადის ბორდოში. უძრავი ქონების ფასი 2.5 მოიმატა.
საქონელობა მაღაზიებში 3-ჯერ მეტია. ისე იგი იქ სადაც საჯარო აქტიური კეთილმოეწყო ის ქუჩები, გაცილებით საჯარო გახდა, ხალხი მეტი დადის, ცოცხალი გახდა და ეს არის ერთადერთი გზა. ნიშნულოვნად შემსუბუქდა სატრანსპორტო პრობლემები და თბილისსაც სხვა გამოსავალი დარწმუნებული ვარ არ აქვს რომ საჯარო ტრანსპორტზე უნდა ვიღვაწოთ. მეორე კითხვა იყო მაპატიეთ ბატონ ბესიკ და ბატონ თქვენი რეგლამენტი რო არის საქმე. ზღვასთან დაკავშირებით ბრძანეთ თქვენ. ეხლა ამაში ჩვენ თქვით რომ რაღაცა ხედვები გვაქვს სადაც ვართ კატეგორიულები რატომ. თბილისის ზღვა იცით თქვენ სასმელი წყალია. თბილისის ზღვას 20-25% ქალაქი ხმარობს. სასმელი ფუნქცია რა გიყავთ არსებობს წყლის კანონი. კანონს ჩვენ ვერ შევცვლით. პარლამენტარები თქვენ ზანდებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეგ ძალიან მკაცრი მოთხოვნაა კანონისა. არა, ბატონო, მე ეს უბრალოდ მაგალითად თქვი, თორე კი, მესმის. განვითარება სხვა მიმართულებითაც შეიძლება. კი ბატონო. უბრალოდ რა გიყავთ თბილისის ზღვა, სხვა შემთხვევაში შეიძლება გაიელოს თბილისის ზღვას ჩვენ უფრთხილდებით ძალიან. თბილისის ზღვა გახლავთ როგორც სანიტარი ჰიგიენური მოთხოვნები, დარჩენილ ტერიტორიებსაც უფრთხილდებით, რატო გეტყვით? ერთადერთი საპერსპექტიული სარეკრეაციო სივრცეა. ქალაქს აგლომერაციული რანგის აგლომერა თბილისი გახლავთ რუსთავი თბილისი მცხეთა გარდაბანი აგლომერაციის ცენტრი ერთადერთი აგლომერაციული დიდი არეალი აქვს რომელიც მინდა რომ წვანეთ შევინარჩუნოთ მით უფრო რომ მინდათ გითხრათ თქვენ არ დაღლით ახლა რამოდენიმე პროექტი უკვე ხორციელდება რომელზეც ძალიან დიდი ვნებათა ყელვით რაღაც ვეცადეთ ყოველნაირად ჩაგვეწია რაღაცა ქალაქგეგმარებით ხერხებით ის ტერიტორია არ ისე იგი ის უნდა იყოს უფრო საჯარო სივრცე ვიდრე რამოდენიმე კარგი თუნდაც მაცხოვრებლების ან უბნის რაღაცა არეალი. კონკრეტულად, ამიტომ ვცდილობთ რომ ის საჯარო სივრცეებად შევინახოთ რაც შეიძლება. ეხლა რაც თქვენ ბრძანეთ სავსებით სამართლიანად, როცა ჩვენ ვამბობთ კომპაქტურობას, არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობთ შენობებს შორის ჩაშერხვა. ბუნებრივია გაუჩნდება ადამიანს, თუ არ გავიდე გარეთ, შიგ უნდა ვაშენო. შიგ 800 ჰექტარზე მეტი და წეგან გამწვანებაზე რომ ბრძანეთ, თქვენ დაუკავშირებთ მაგას, არსებობს თბილისში პლუს 6.5 მილიონი არსებობს უკვე შეთანხმებული პროექტები. აი ჰუალინგი რო შენდება 4 მილიონი მეტკვადრატია. აშენებული არის მეოთხედი. დირსიჭალა რო შენდება 528,000 მეტკვადრატია. ნახევარიც არ არის აშენებული. თბილისის ზღვაზე წეგან რო გითხარით, რამოდენიმე პროექტი უკვე მიმდინარეობს, რომელიც არის 300-400,000 მეტკვადრატი. შავნაბადას მთაზე ძალიან სამწუხარო გარემოების განვითარება ხდება ძალიან უკიდეგანო სიფრთხეებით რა ცოტა თავშეკავებული უნდა ყოფილიყო ქალაქი მაგრამ გაცემული იყო უკვე ყველა ხდება 330,000 მეტკვადრატი. აი წარმოიდგინეთ თქვენ ქალაქს 6 მილიონი აქვს ასეთი დიდი განვითარებები აქვს და აი თქვენ ხო შენიშნეთ ჩვენ ასეთი წინასწარ შეგვიდგეთ და დაიწევს უძრავი ქონების ფასი. ერთადერთი შეიძლება შეაჩეროს ეს რამ ჩვენ კოეფიციენტების ყიდვის ვართ სასტიკი წინააღმდეგ. და ამას ჩვენ წესებში აუცილებლად გავატარებთ. გარეუბნებში ისედაც მაღალი ინტენსივობა შეიძლება და არის. აი თბილისის ცენტრში განსაკუთრებით ჩვენ რო პოლიცენტრულ არეალებს ვნიშნავთ, იმიტომ ვნიშნავთ რომ სამშენებლო ექსპანსია ცენტრიდან ცოტა პოლიცენტრულ არეალებში გააქტიურდეს კი ბატონო შეიძლება და რაც თავარია ნორმატიულ ფარგლებში არაფრის წინააღმდეგი არ ვართ პირიქით არეალებს ნიშნავთ სადაცაქტიური. რამოდენიმე ისიც მინდათ გითხრათ 1-2 ადგილი თავისუფალი ტერიტორიაც მოვნიშნეთ, რაკიღა იქ იყო წერილები შემოვიდა, მოთხოვნები რაღაცა და ჩვენ კი გვიწერია კომპაქტურობა, მაგრამ ცალკეულ უიშვიათეს შემთხვევაში. ამას სულ ხას უსმებთ. უნიკალური პროექტის დროს ქვეყნისთვის რაღაც ძალიან დიდი ინტერესის ძალიან დიდი კარგი განხილვებით, შეჯერებით, საჯარო ინტერესით, რა თქმა უნდა, შეიძლება ასეთი რამ დასაშვებია და გვიწერია კიდეც წესებში ეს. ეხლა ერთი ასეთი კითხვა იყო ბრაუნფილდების და გამწვანების კავშირი. გარკვეულად თქვენ რო ბრძანეთ, თუ ეს 800 ჰექტარი სულ შევჭამეთ, რომ ისა ჩვენ გვაქვს ასეთი გეგმა. სლოგანი ეს ქონდა სტაბილურობიდან მდგრადობამდე. ჩვენ და მართლაც ესე უყურებთ, არა გვაქვს უტოპიური წინადადებები. ქალაქმშენებლობაში უტოპიური წინადადებები ღუპავს პროექტს. ჩვენ გვინდა გენერალური გეგმა იყოს სახალხო და ამიტომ ძალიან ბევრი შეხვედრები გვაქვს, განხილვები კიდე ვართ მზად რომ შევხვდეთ მოქალაქეებმა და თვითმმართველობამ და ყველამ უნდა დაიცვას ის. ამიტომ არა გვაქვს უტოპიური წინადადებები. როგორც კი მოქალაქეები შენიშნავენ რამოდენიმე უტოპიური წინადადებები, რომელიც არ ხორციელდება, კარგავს ის რეალობას და იურიდიულ ძალასაც. ამიტომ ნაბიჯ-ნაბიჯ სიარული ჯობია ნელ-ნელა, თაღონ წარმატების მიღწევა და თქმა, აი ეს კარგია, ეს სუდია. ამიტომ მიწათსარგებლობის გეგმაში როცა ჩვენ ლაპარაკობთ, ჯერ გვინდა 10 კვადრატულზე ავიდეთ.
გამწვანების ნორმა ხო ვთქვით, რომ 5-ზე ნაკლებია, 18-ია ნორმა 15. პირველ ეტაპზე გვინდა რომ ავიდეთ 10 კვადრატულს. ამ 10 კვადრატულისთვის ბრაუნფილდების ნახევარი უნდა გახდეს გამწვანებული ტერიტორიები. და ერთ გარემოებას გავუსვამ ხაზს. ჩვენს არაერთხელ შევხვედრი ვართ ბიზნესმენებს და საქმიანი წრეების წარმომადგენლებს და გვითქვამს, მარტო საცხოვრებელი არ იძლევა ფულს. გაცილებით მეტს იძლევა შესანიშნავი მაგალითია მთაწმინდის პარკი. მათაც უთხარით. ბავშვთა ცენტრი, ატრაქციონები, რესტორნები თუ გნებავთ, საგამოფენო ისინი სივრცეები, არასაცხოვრებელი ფართები. ბინას ერთხელ გაყიდი და ჩაიდებ კი ბატონო ერთმა მოახმაროთ, მაგრამ იქ გაქვს მუდმივი შემოსავალი კაცო. გაცილებით მეტ თანხას იძლევა საჯარო ობიექტები, ოღონდ პირველად ბევრი უნდა დახარჯო, რა თქმა უნდა. ვიდრე ერთჯერადი გაყიდვა. ამიტომ იგივე იმ ბრაუნფილდების ტერიტორიაზე თუ საჯარო რეკრეაციული არეალები იქნება ქალაქის ნებართვით, კარგი პროექტით, ატრაქციონებით, ის მოგებას იძლევა და ჩვენი ინვესტორ, ასე ვთქვათ, თანხიანი ხალხიც ნელ-ნელა უნდა დაფიქრდნენ, რომ ეს იძლევა დიდ მოგებებს ამავე დროს. ძალიან კაი განვითარებები გერმანელებს ჩვენთან წინადადება შემოვიდა და ხარი დაუჭირეთ ქალაქგარეთ ტერიტორიებზე საფერმო მეურნეობებს აკეთებენ. ეთყობა იქ ნახეს ჩვენებმა, რომ ბავშვები ოჯახებით მიყავთ, მცირე სახლებია, იქ თხები ხავთ, ისა ერთ ოჯახში უვლიან, აქირავებენ. 3 თვით ადრე ჰოლანდიაში და გერმანიაში იმაშვებიან, შეკვეთებს აძლევენ, არ არის ადგილები. თბილისის მიმდებარე ტერიტორიებში შეიძლება ასეთი საფერმერო მეურნეობების ძალიან კარგად ისა და დასვენების ადგილების შექმნა. ასწინათ და ერთი კიდევ თქვენ ბრძანეთ კულტურული მემკვიდრე არის კი ბატონო, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე არის ისა ეხლა ეს სუფთა საკანონმდებლო ნაწილია ამ დარგის სპეციალისტები ჩვენ სხვათა შორის კარგი გვყავს. მათ უნდა მოусმინოთ თქვენთან ერთად ჩვენს ისა შეიძლება უფრო ფრთხილები არიან, იმიტომ რომ რაკიღა ნახეს ბევრი მაგალითი დაკარგვის, მაგრამ აშკარაა რომ ჩვენ ძველი თბილისი ყველაზე დიდი გასაფრთხილებელი გვაქვს. თქვენ ციცით ეს არა, ჩვენ რო სტუმარი ჩამოგვიყვეთ გდანში არ წავიყვანთ. არც ვარკეთილში. ერთადერთი თუ ჩვენ შეიძლება რაიმეთი მოვხიბლოთ, ეს არის ძველი ქალაქი. მას უნდა ნამდვილად ძალიან ყურადღებით მოფრთხილება და ისა სამწუხაროდ რამდენიმე გამოვლინება იყო არასწორი ჩარევის, ისევე როგორც თბილისში, მცხეთაში კიდე საერთოდ კატასტროფა, პოლიციის და იმის აბატიეთ ეხლა უშიშროების ის კი ხართ, მაგრამ თბილისი საპატივცემულო ხალხია პოლიცია, მაგრამ შენობის ადგილის განთავსება წმინდა ქალაქში, სვეტი ცხოველის გვერდზე რო დაუდგამ შენობას, ეს არის კატასტროფა. 5-ჯერ გაგვაფრთხილა იუნესკომ ისისა სანამ, ამიტომ ქალაქგეგმარებითი უმთავრესი საკითხები არის შენობების სწორად განთავსება, განაწილება. ამის კარგი მაგალითია აგერ ჩვენი საჯარო რეესტრის შენობა. ხო თითქოს კაი შენობაა, ხო? მაგრამ კონტექსტში არის უადგილო ადგილზე კაცო. ამდენი ტრანსპორტი 12000 კაცი მოყვავს ყოველდღე ერთ ადგილზე. პირიქით ეგეთები გააქვთ და ჩვენ შუა ქალაქში ისა. მაპატიეთ და მე მგონი ყველა კითხვას უპასუხეთ და ერთი შეკითხვა. ბატონოკობა, უკაცრავად არა უშავს. ერთგვარი თუ საშუალება იქნება შემდეგ პატარა სიტყვაც მექნება, მაგრამ მე მინდა პირველ რიგში მადლობა გითხრათ ამ მართლა ძალიან მასშტაბური სამუშაოსთვის, რომელიც თქვენ გასწიეთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ არ დავარქმევთ კატასტროფულს თბილისში ვითარებას, კრიტიკული ნამდვილად არის, თუმცა ამ შეფასებაში შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს. და ამ შემთხვევაში მე შეფასებით ნაწილისგან თავი შევიკავებ, ჩემთვის ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? ის შრომა, რომელიც თქვენ გაწიეთ და რაც საბოლოო ჯამში იქნება მიღებული, რამდენად იქნება, ასე ვთქვათ, დაცული. აი ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. და რამდენად არ დაექვემდებარება ის ცვლილებებს, არა ესე ვთქვათ, ბუნებრივ ცვლილებებს, რომელსაც როგორც წესი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმები განიცდიან 4-5 წელიწადში ერთხელ, არამედ რაღაც სუბიექტური ჩარევებისგან რამდენად იქნება ეს გეგმა დაცული, რა საკანონმდებლო, ესე ვთქვათ, საფუძვლები შეიძლება ჩვენ შევქმნათ ამგვარი ჩარევის თავიდან ასაცილებლად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ამ გეგმის მაღალი ლეგიტიმაციის საფუძველი რა შეიძლება გახდეს. და რა მაქვს ხედველობაში გეტყვით, ამან შეიძლება ბევრი მithქმა-მოთქმა გამოიწვიოს ჩემმა ამ ასე ვთქვათ სიტყვამ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ საქმე ეხება თბილისს, ქვეყნის გულს, დედაქალაქს ეხება
და ჩვენ ვიცით თბილისი უკვე რად გადაიქცა საქართველოსთვის. კარგად დაგვანახა 13 ივნისის პროცესებმა რაც მოხდა და მართლა მე ვთვლი რომ ჩვენ სამარცხვინო ამბავი დაგვემართა დედაქალაქის ცენტრში, სადაც ხალხი თავის გადასარჩენად უნდა მიდიოდეს და მირბოდეს, იქ დაგვეღუპა 25 კაცი, ესე ვთქვათ. ეს არის ძალიან მძიმე შემთხვევა. როგორ ფიქრობთ, გეგმის მაღალი ლეგიტიმაციისთვის ხომ არ შეიძლება ის დაამტკიცოს პარლამენტმა, რომ მასში აი ესეთი, ისე ვთქვათ, სუბიექტური ჩარეების და ცვლილებებისაგან დაცული იყოს, ისე ვთქვათ, გეგმა და მე მესმის რატომ ვამბობ ახლა ამას, ახლავე გეტყვით ბატონო მერაბ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ეკონომიკის სამინისტრო ბევრად თვითმმართველობაში მიწის პატარა ნაკვეთებს ყიდის და ისე ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლება იქ ხორციელდება ამ ფორმით და როცა საქმე თბილისს ეხება და ჩვენ გვინდა ლეგიტიმაცია გავზარდოთ აი ამ გენერალური გეგმის, რომ ის სუბიექტურ ჩარევებს არ დაექვემდებაროს მომავალში, ხომ არ არის ეს შესაძლებელი დაუშვათ, როგორ ფიქრობთ თქვენ, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის შრომა, რომელსაც თქვენ გასწევთ ახლა და გასწიეთ უკვე, იყოს ბოლოს და ბოლოს, ესე ვთქვათ, შენარჩუნებული, დაცული და ჩვენმა მომავალმა თაობებმა მიიღოს ის, რასაც თქვენ ფიქრობთ და არ მიიღოს ის, რომ ჩვენ 10 წელიწადში სიმცის შემჭიდროების გამო უბრალოდ დავტოვოთ ეს ქალაქი და ამისკენ მივდივართ ნამდვილად. მადლობთ. მადლობთ. ძალიან საინტერესო არის ორთავე კითხვა. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენს ხასიათებში არის განსხვავება. გერმანელებს უწერიათ ასეთი რამ წესებში. უიშვიათეს შემთხვევაში გამონაკლისის სახით. ჩვენი ეხლანდელი წესები არის გერმანული კალკი, ფაქტიურად. ჩვენც გვაქვს ეს რაკიღა ახლა ერთ-ერთი ყველაზე მოწესრიგებული ქალაქმშენებლობის პოლიტიკა ფრანგულ-გერმანულია მთელ მსოფლიოში, ჰოლანდიელებს ასევე და მათაც აქვთ ესეთი რამ გამონაკლისი. მაგრამ აი ეს სხვაობა რაში ახლა თქვენ ახალს არაფერს ვამბობ, αλλά ჩვენთან გამონაკლისი არის მუდმივი. აი თქვენ იცით რომ გამონაკლისი როა ეს მართლა გამონაკლისი უნდა იყოს კაცო. ეს უნდა იყოს უიშვიათეს შემთხვევა, ეს უნდა იყოს ისა და ეს გამონაკლისი ჩვენ აი თბილისის მიწათსარგებლობის გეგმა დღევანდელი. მას აქვს ბევრი ხარვეზი, თუმცა კი ის რაც თქვა დარღვევები მოხდა ამ გეგმის საწინააღმდეგოთაც მოხდა. რეალურად რა არის? ყოველ ხუთშაბათს ზონის სახეობა იცვლება ქალაქში. ეხლა აქ ეს რა იყოს ლაპარაკი კონკრეტული ზონის სახეობა, საცხოვრებელი ზონა, ცოტა აიწია ეგ არა. ზოგადი ზონის სახეობა იცვლება. ყოველ ხუთშაბათს. ამ დროს ადამიანი ფიქრობს, ან ეს ნამუშევარია ძალიან ცუდი, არასწორი და იმიტომ იცვლება, ან ისეთი რამ არის, რომ გადაცდომას აქვს ადგილი. ნუ ამ შემთხვევაში ორივეა. ეხლა ჩვენ ვნახეთ უკვე ანალიზების დროს რაღაც ადგილები ისეთია მონიშნული, სადაც განვითარება დაუშვებელია, არის ადგილები, სადაც შესაძლებელია და არ არის მითითებული, მაგრამ სამწუხაროდ 80 საკითხი გადის თქვენ ახლა საკრებულოს წევრის ბრძანდებოდა ქალბატონი და შეიძლება აქაც ბრძანდებოდნენ 80 საკითხი გადის ახლა წარმოიდგინეთ ცვლილებაზე. მათ შორის ნახევარი არის ზოგადი ზონის ცვლილება. ბუნებრივია ეს პრობლემა არის. როცა ლაპარაკია რომ გამონაკლისის სახით ეს მართლა გამონაკლისი უნდა იყოს კაცო. რა თქმა უნდა, გერმანიის ბერლინის მიწათსარგებლობის გეგმაში ხდება მოდიფიცირება, ცვლილება. შემოდის წერილი, იხილავს თვითმმართველობა, განხილვებია, პრო და კონტრარგუმენტები შეაჯერებით და მოხდება, მაგრამ ძალიან იშვიათია ეს. ჩვენთან წარმოიდგინეთ ახლა ყოველ ისე იგი ეს არის მნიშვნელოვანი სხვაობა. წესები მაგით რო შეიცვალოს, რომ გამონაკლისი არ დაიშვას, არ არის სწორი, იმიტომ რომ საზოგადოება ვითარდება, რაღაც ახალი შემოდის, აი ჩვენ რომ მდგრად განვითარებაზე ვლაპარაკობთ, დიახ, მდგრადი განვითარებაში სულ ახალი ისინი შემოდის ნელ-ნელა. ეგ კი არა არის მოთხოვნები მდგრადი განვითარების ყევებს კიდე რა იწვევს, რომ ახალი რაღაცა პოზიციები რა შემოვავა, ესეც კი ცვლილებას იწვევს და ახალი გაიდლაინებია და რაღაცა შეხედულებები იცვლება ქალაქგეგმარებაში, მაგრამ აი იშვიათობა როა შეხედულებების, ნუ 1000-ში ერთხელ ან რაღაც ხდება და ძალიან ხშირი როგორც კი ხდება, ცოტა არის ჩვენს ატყობა ქართულ რაღაც ხედვებში. გამონაკლისი ჩვენ სვანაირად გვესმის გერმანს. ნუ ახლა ფაქტიურად რა არის? ყველა ეს დიდი წესრიგი აქვს გერმანელებს. ჩვენ თუ გვინდა ევროპისკენ წასვლა, ფაქტიურად ეს არის გვინდა წესრიგისკენ წასვლა. ერთი სიტყვით წესრიგით ჩამორჩებით. იქაც არის ახლა კორუფცია, შტეფიგრაფი მალავდა გადასახადებს, მაგრამ იქ არის პროცენტულად ალბათ 2-3%, ცოტა სხვა ქვეყნებში ცოტა მეტია. არის მენტალური სხვაობა ჩვენს იმებში, როგორც ჩანს.
გამონაკლისები ჩვენთან არის ცოტა ბევრი. და მეორე საკითხი ლეგიტიმაცია. რაც თქვენ ბრძანეთ, ეს იქნება ერთ-ერთი კაი ხერხი. კაი ბამთავრებთ. ერთ-ერთი კარგი ხერხი, თუმცა კანონმდებლობის თვალსაზრისით იურისტებმა რო პარლამენტი აამაღლებს ნამდვილად ამ პროექტის თამაშას აშკარად იურისტებმა უნდა ნახონ წესით როგორ არის დღევანდელი წესი თვითმმართველობა ამტკიცებს ამას. თუ რაღაც ესეთისა იურისტებს ჩვენზე მეტი წოდნა იქნებათ და თუ არის რაიმე თუ შეიძლება ლეგიტიმაცია და გამაგრება კარგი იქნება თქვენი ეს რჩევა. ბატონო. დიახ, ივანე ჩოლოყაშვილი. ბატონო ვერაფ. უპირველესად მადლობას მოგივცით ასეთ საინტერესო სცენებისთვის. ასეთი შეკითხვა მაქვს. უნდა განვითარდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეს ბუნებრივია და თბილისის რთული პროფილი ბევრ უხერხულობას და უხერხულობის გარდა ქმნის აგრეთვე პოზიტივს იმ არსით, რომ განვითარდეს მაგალითად ისეთი სახის ტრანსპორტი, როგორიცაა ლიფტები, საზოგადოებრივი საბაგირო გზები და სხვა სახის სპეციფიკური ტრანსპორტი, რომელიც ესე იგი ამ რთულ პროფილებზე უფრო მოსახერხებელი იქნება. რამდენად არის ეს გათვალისწინებული? და უცებობას უხებ, იმიტომ რომ ჩვენს მეგობრებს ძალიან დიდ დრო წავართვი. აი, ეხლა ბატონი გოგი გახსნის ზონირების რუხას და გნებავთ ტრანსპორტის რუხას. ჩვენ გვაქვს რაკეღა თბილისი რელიეფიანი ქალაქია, ბევრი ასეთი ძალიან კარგი მაგალითია, თან საბაგირო, ჰაერო ტრანსპორტი ძალიან კარგად ვითარდება ბევრ ქვეყანაში. მის გაცილებით უფრო უსაფრთხოა ვიდრე ადრე იყო. ამიტომ ჩვენ გვაქვს დანიშნული შესანიშნავია ესეთი ჩვენი აზრით ადგილები არაერთი. იგივე სამწუხარო გარემოება ეხლა ყველაფერი გაიყიდა და მათ შორის გაიყიდა საბაგირო სადგურებიც. თქვენ იცით, სუბიძეზე იყო ეხლა. უამრავი რამ შეგეძლო გაგიყიდა კაცო. საბაგირო სადგურის და სკოლის და იმის გაყიდვა დაუშვებელია, რატომ ის მთელი არეალი და მთელი კორიდორი არის შენარჩუნებული. ეხლა ახალი უნდა ვეძებოთ. და ძნელია ამის პოვნა, იმიტომ რომ ყველაზე საუკეთესო ადგილები უნდა შეარჩიოთ შემაღლებული დაშვების რადიუსი როგორი აქვს და ის. მაგრამ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე შეთავაზება, მათ შორის უცებ გეტყვით რომ ვარ და ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საქალაქო პარკის შეთავაზება ქალაქისთვის. თან ეს არ არის ისეთი რომ უტოპიური და შორეული გზა, დღეს თავისუფალია ეს ტერიტორიები. გვაქვს შავნაბადაცვაზე ერთი ისა საქალაქო პარკის მშენებლობა, სადაც მეტროს სადგურიდან დავნიშნეთ საბაგირო, ვაზისუბნის არეალში გვაქვს, თბილისის ზღვაზე გვაქვს საბაგირო დანიშნული. რეკრეაციული ზონები, სადაც არის უპირატესად ყველგანა გვაქვს ეს საბაგირო, მათ შორის ლისის ტბის განვითარების თვალსაზრისით ორი ადგილი გვაქვს მონიშნული. აი ამ რუხეზე ლურჯხაზებს რო ხედავთ, მაპატიეთ ცოტა მასშტაბია პატარა, მაგრამ შეგიძლიათ გაადიდოთ ესა. ყველა ესენი გახლავთ საბაგირო არის. მათ შორის მონიშნული არსებული და მონიშნულია პერსპექტიული და ეს ნამდვილად სწორი ბრძანდებით გახლავთ გადაადგილების და დასვენების და რეკრეაციულ არეალებში მიწვდომადობის თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი ამოცანა. კი ბატონო. გვაქვს კიდევ შეკითხვები? დიახ, ბატონო ჯემალ. ბატონო, ძალიან საინტერესოა ყველაფერი და დიდი მადლობა საოცარი მუშაობისათვის. მე ერთ დიდ საფრთხეს ვხედავ. თქვენ რომ თქვენი გეგმები განახორციელოთ, გარკვეულ შეზღუდვებს თხოვლობთ და აუცილებელია ეს. თხოვლობთ ისეთ ტერიტორიებს, სადაც თქვენი გეგმები უნდა განხორციელდეს, მაგრამ აი, რასაც ჩვენ გარედან უყურებთ, ისი არ დაგვემართოს, რომ აი თქვენი მუშაობა რო დამთავრდება, ის იბრძულ ძალას რო შეიძენს, თქვენ აღარ გექნებათ სამუშაო ფრონტი, იქ სადაც ეს უნდა განახორციელოთ. ისეთი ტემპებით მიდის საწინააღმდეგო მუშაობა. მე ამას შემთხვევით არ გეუნებით, მე ახლა სადაც ვცხოვრობ, იქ რაც მოხდა, იმას ახლა აღარაფერი არ უშველის. და ისი არ მოხდეს, რომ აი ეს თქვენი დიდი გეგმები და საინტერესო გეგმები დარჩეს ხაღალზე. აი ამ საფრთხეს ხედავ მე ყველაზე უფრო. და რატომ? აი თქვენ ამ მუშაობის პერიოდში თუ მიმართეთ მერიას, რომ გარკვეულწილად თავი შეიკავებიათ გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებისათვის, რომ თქვენ სამომავლოდ ხელი ფეხი ქონოდათ გახსნილი და გაიზიარეს თუ არა მათმა თქვენი ეს თხოვნები და თქვენი წინადადებები, თქვენი პრევენციები ამ თვალსაზრისით. აი ეს მაინტერესებს. ეხლა მაყოფილი ვართო რო გითხრათ, არ ვიქნებით მართალი, მიუხედავად მეგობრული ურთიერთობისა, მეგობრობა არ ნიშნავს, რომ საყვედური არ ავთქვათ და ძალიან ბევრი გვითქვამს და საჯაროდ. მაგალითად, მერის სამსახურებიდან შეიძლება აქ წარმომადგენელიც არის. ლამის არის ქუჩა-ქუჩა დავდოდით კაცო და სტუდენტებს ვთხოვეთ და რაღაცა, რომ შეგვეფორმირებინა ინფორმაცია, მათ შორის წარმოებების
განთავსებისა და მათი მუშაობის შესახებ. არ მინდა ხა ცალკეულ სამსახურებზე ვისაუბრო, რომ როცა სამსახურში მუშაობს 150 კაცი, თითო ქარხანა რო თვითონ დაიმახსოვროს, ეცოდინება რამდენი მუშაობს, ხო? ეს ინფორმაცია რო არა გაქვთ, თბილისში 20 ქარხანა მუშაობს 100. ამას ვაგროვებთ, იცით რა, ლეგალურად მოპოვებული ინფორმაცია სხვაა და შე რო დარაჯს კითხავ, სულ სხვა არია. ამიტომ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც გენერალური გეგმის მერე რო დამთავრდება, ჩვენ აუცილებლად გვინდა და უთხარით მერიას, რომ ჩვენ შავად მოგაცდით მეთოდოლოგიას იმისას, რომ რა არის პრობლემები. ხო, მე თბილისში ხო 10 წლის მერე ექნება კიდევ გენერალური გეგმა ან 15 წელს გასაკეთებელი და მომავალმა თაობამ ან იმან ვინც შემდეგ იმუშავებს, იცოდეს რომ რა პრობლემებია, რა სამსახური რას ვერ აწვდის, რა სამსახურს არ აქვს რა ინფორმაცია, საიდან როგორ მოიპოვოს მეთოდოლოგიურად ანაბიჯები. სამინისტროს სამწუხაროდ ასეთი რამ არ აქვს, ყველა ქვეყანას აქვს ეტალონი და სტანდარტი გენერალური გეგმების. ჩვენ ახლა როგორ ვიქცევით რო არ დაგიმალოთ, ძველი გენერალური გეგმები ვიცით, გერმანული ვნახეთ, ბერლინის, ფრანგული ვნახეთ, მეორე კაიზერსლაუტერნის ისა და ევროპულ ქართულ აი ესეთი, იმიტომ რომ არ არის სტანდარტი. ერთი მნიშვნელოვანი რაც ჩვენ წესებში გავწერეთ და მოკლევადიან ღონისძიებებში, სასწრაფოდ უნდა შემუშავდეს გენერალური გეგმებისა და ქალაქგეგმარებითი პროექტების სტანდარტი. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ნებისმიერ სხვა ქალაქ გორს რო დაჭირდეს ან მას გუთაის ან იმას უნდა იყოს ეს როგორ კეთდება, როგორ სრულდება მეთოდოლოგიაც ამის ეს სამინისტროს საქმეა, რო გითხრათ სიმართლე, არა თვითმმართველობის, მაგრამ ჩვენ რაც გამოცდილება დაგვიგროვდა, მათ შორის უარყოფითიც. რაღაცას რო არ დაგიბალოთ, რაღაცაზე გული ჩვენ ვსყივა, მაგრამ ამას ჩვენ გავწერდით ბოლოს და ვიტყოდით ესა მეთოდოლოგიური თვალსაჩინით ორი ადამიანი რაღაცას რო აკეთებს, შემდეგს რო გამოადგეს, ამისთვის არის. ამიტომ მიწათსარგებლობის გეგმები საქართველოში აქვს 4 ქალაქს. ეხ კარგი თუ ცუდი ცალკე საკითხია, თბილისს აქვს, რუსთავს, ზუგდიდს და მცხეთას. ისინის გადასახალისებელია რამოდენიმე კანონი რაც დაიწერა ჩვენთან, მას მერე ეს 4 ქალაქი გაკეთდა. ძველია ის გეგმები და გასაკეთებელი, მაგრამ დანარჩენ ქალაქებს არა აქვთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. აქ რო იყვნენ ქალაქის თვითმმართველების აუცილებლად ვეთყოდით ჩვენ, რომ ამის გარეშე ქალაქები ვერც ვითარდება და საერთოდ ვერ აკეთებენ ვერაფერს. ეცოდინებათ რა არის ცუდი, რა არის კარგი, სადგან ვითარდეს, რომ ფაქტიურად არის ყველა წესი და ის ედებათ შიგნით. აი ამ დოკუმენტში აუცილებელი დოკუმენტია და სხვა ქალაქებს რო დაჭირდეთ მეთოდოლოგიურად ეს რო გაკეთდეს კარგია. და მოკლედ გეტყვით იმაზე, რაც თქვენ ბრძანეთ, როგორ იქნება რა ღონისძიებებია შემარბილებელი, რითაც შეიძლება რაღაცას უშველოთ. ჩვენ მერიას მიუხედავად ამ საყვედურისა დიდ ტერიტორიებზე ყოველთვის ვეუბნებოდით, რომ აუცილებლად გითხარით აქ რა მოცა. რო არ დაგიმალოთ, გვიგზავნიან დიდ მოთხოვნებს. ამიტომაც მოხდა მნიშვნელოვანი რაღაც შეზღუდვები და კორექციები. აი ბატონმა ბრძანა თბილისის ზღვის შესახებ, ეხლა იმას კი არ ვიქებთ თავს, რაღაც შეცდომები ჩვენც მოგდით, მაგრამ თბილისის ზღვაზე დაახლოებით 7-8 პროექტი იყო დიდი, რომელიც იწყებოდა ზღვის ნაპირიდან. აი ახლა წარმოიდგინეთ, ფეხები იყო ჩაყოფილი წყალში რა, გენობები ლამის არის. ჩვენ ეს შევძელით და ეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ დავაჯერეთ ისინი ძალიან ცნობილი კომპანიებისა და 700-800 მეტრით წავაწევინეთ ისინი. იქ განვითარებები ალბათ მოხდება, მაგრამ ზომიერი ამ საჯარო სივრცეებს არ შეეხებიან და ის დარჩება რეკრეაციულ მწვანე არეალებად. გვეკითხებიან, არის შემთხვევები, რომ თქვათ არ უკითხავთ და მიუღიათ გადაწყვეტილება. ამ თვალსაზრისით წესები არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეს დოკუმენტი რო დამტკიცდება, რა კი აქ ითქვა, რომ თუ ეს რაღაც პარლამენტიც გაუმაგრებს პოზიციას, თუ ლეგიტიმაცია გაცილებით დიდი იქნება, საჯარო განხილვებით შველის ამას, იმიტომ მოქალაქეები გებულობენ ამდენი შეთავაზება საქალაქო პარკის, ამდენი რაიონული მნიშვნელობის, ამდენი საუბნო პარკის, ეს რეალური ადგილებია უკვე მონიშნული, იქ უკვე შეიძლება განვითარებების დაგეგმა. ეს მისცემს მას ლეგიტიმაციას და ის მხარდაჭერა, რაც თქვათ ექნება პარლამენტისგან. ეხლა ბევრი რა კი თქვენთანავართ, მინდა გითხრათ, ბევრი ჩვენი ბევრი არა მხარდაჭერა ბევრი გვაქვს კოლეგებისგან. ერთ-ორმა ჩვენმა საკმაოდ გამოცდილმა კოლეგამ ჯერო ის გაგვეკეთებინაო განსახლებაო. ეხლა ამას ვასწავლით ჩვენ სტუდენტებს, კაცო, განსახლება რო გაკეთდეს ჯობია და აგლომერაცია რო გაკეთდეს მერე და მერე თბილისი, მაგრამ ამდენი დრო არის, რაც თქვენ ბრძანეთ. განსახლებას უნდა 4-5 წელი გაკეთება. და რაც თქვენ ბრძანეთ თქვენ უბანში, თქვენი უბნისნაირი გახდება ლამისარი მთელი თბილისი. ეგ არის სასტრაფო რაღაცები განსახლებას მინდა ელოდება.
მიუხედავად ამისა, გახმაოდ გამოცდილი კოლეგა გვეუბნება ამას ჯერ კაცო ის გაგვეკეთებინა, რომელიც კონკურსის მონაწილეობდა კაცო. ამიტომ თავარი ისი თქმა გვინდა ჩვენ რომ დაცულობა არის უმნიშვნელოვანესი, თორემ შეიძლება ის გენგები კაი ლახატი იყოს და კაი სურვილები, კი ბატონო. და ამისთვის აი რას ბრძანა ბატონყობამ თქვათ, ლეგიტიმაცია, პარლამენტის მხარდაჭერა, საჯარო მხარდაჭერები, განხილვები ჩვენ მზადავართ, გულწრფელად ვამბობთ, ნებისმიერი რაციონალური წინადადებას ვისმენთ, ხვდებით, მოხალხეებთან მქონდა შეხვედრა და რა ვიცი, სამგორის რაიონში, 3 შემოერთებულ სოფლებში, ბიზნესმენებთან, მშენებლებთან ცალკე დიდუბეში, თუ კი სადმე თაწმინდის რაიონში, თუ კი სადმე იყო წინადადება და თხოვნა და ისა ტელევიზიასაც კი არ ყოფილა შემთხვევა არ გვეპასუხოს თუ რაღაც შეხვედრა არ არის სასწრაფო. ამიტომ ჩვენ მზადავართ თანამშრომლობისთვის და აი ეს რაც თქვენ ბრძანეთ, გამაგრება ამისი თუ რაიმე და თქვენი მხარდაჭერაც იქნება, მადლობელი ვიქნებით, იმიტომ ეგ ჩვენი საერთო საზრუნავია ახლა თქვენ დარწმუნებული ვართ, საჯარო ინტერესი ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ ეს ერთად თუ დავიცავთ მწვანე სივრცეებს, საჯარო სივრცეებს, მშენებლობის კულტურას და წესრიგს ვიქნებით მადლობელი. დიდი მადლობა. ძალიან დაინტერესდა. დიახ, ბრძანეთ აუცილებლად. შეგიძლია ჩართოთ. დიდებული საქმე კეთდება, რა თქმა უნდა, ძალიან მოხარვლები ვართ ყველანი. ეხლა გეგმა რომ იყოს განხორციელებადი, ის უნდა შედგეს საფუძველზე, კადასტრული მონაცემები თუ გაქვთ თქვენ სრულყოფილად ქალაქის. აი ეს მაინტერესებს. თუ შემდეგ თანდათანობით გაკეთება და შეივსება, რა ვიცი, აბა. მადლობთ. ჩვენ გვაქვს ასეთი რუკა გოგი ხო არ გვაქვს ახლა. ხო. ერთ-ერთი პირველი დაკითხა თქვენი კითხეთ უცებ გეტყვით და აღარ დაღლეთ. პირველი ერთ-ერთი კვლევით ნაწილში რასაც აკეთებს მიწათსარგებლობის გეგმა აგროვებს მასალებს და სწავლობს რეალური მდგომარეობა რა არის. აი ეს გახლავთ სამწუხარო სურათი თბილისის ირგვლივ. ეს გახლავთ თბილისის საზღვარი და არის საკადასტრო მონაცემის ზუსტი და ყველა. საკადასტრო თვალსაჩინო ჩვენ გერხარდ ლაუქსი არის ესეთი პიროვნება, რომელიც თბილისის საკადასტრო სამსახურს და საქართველოს ჩაუყარა საფუძველი. საკადასტრო თვალსაჩინო ჩვენთან ცუდი მდგომარეობა არ არის, კი ხდება რაღაც გადაფარვები და კონტროლი არის საჭირო მისგან სამსახურებისგან, მაგრამ ზოგადად ასეთი სამსახური შექმნილია და თბილისის კადასტრირების სქემა არსებობს. ყველა ტერიტორია არის ესე იგი აღრიცხული და ისა დატანილი. ჩვენ ამ კადასტრის საფუძველზე შევქმნით ასეთი მასალა. აქ გახლავთ თქვენ დიღმის არეალში შენიშნავთ დაახლოებით 4000 ის არის ნაკვეთი გაცემული და ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არის ცალკე მოცემული სადღაც 400-500 ჰექტარზე 2800-ის ნაკვეთზე მეტი. ეხლა ამას რატო ვყვებით? პირველმა ანალიზმა რა გვაჩვენა, რომ ყველა ეს ტერიტორიები გაცემულია რეკრეაციულ ზონებში. სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ქალაქში რაც არის ის მესმის, მაგრამ ჩვენ რო წეღავს ვაუბრობდით, წასმელი წყალია ისა. და იქ როგორც კი კანალიზაცია არა, როგორც კი მშენებლობის ნებართვას მისცემთ ზღვიდან 50 მეტრში, იქ ხო იმას სეპტიკს მოაწყობს. აი იმას რო ეძახიან ტუალეტს ხო. ის გრუნტის ხლებით მოხდება ზღვაში. დიახ. ხარისხის თითოეული მიწის ნაკვეთის ხარისხის იმაში შემდეგ თანდათანობით ალბათ გაკეთდება თუ არა. მე ვიცი რომ რაოდენობა ყველაფერი გააქვთ თითოეული ნაკვეთის გეგმები გააქვთ ყველაფერი, მაგრამ თითოეული ნაკვეთის ხარისხი მთლიანად რაც ის მოიცავს. ხო, თქვენ ამბობთ სიზუსტეს არა, ხო? სიზუსტეს ამბობთ მისი ასე ვთქვათ. ნუ ეს შესაძლებელია შეივსოს ახლა რაღაც ცვლილებები ხდება. ალბათ მშენებლობის პროცესში გაკეთდება შეივსება. ხო. მადლობთ. უბრალოდ მადლობა ბატონო მერაბ. დიდი მადლობა. ეხლა პროექტის კოორდინატორს ბატონ გოგიაბაშიძეს ვთხოვთ, რომელიც გააკეთებს მოხსენებას სამშენებლო შეზღუდვები ქალაქ გეგმარებაში. მადლობა. მოგესალმებით. ბოდიშს მოგიხდით ადგილიდან გავაკეთებ თუ შეიძლება პრეზენტაციას, იმდენად რამდენადაც ტექნიკური უზრუნველყოფაც შემით უნდა გავაკეთო. მოგეხსენებათ ქალაქისათვის უსაფრთხოებას, როგორც უკვე ითქვა, ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია და ამ უსაფრთხოების გათვალისწინება ძირითადად ხდება იმ ნორმებისა და საფუძვლებებზე დაყრდნობით, რომლებიც გათვალისწინებულია კანონში. შესაბამისად, პროექტირების მანძილზე კანონის მოთხოვნების შესაბამისად მუშავდება შეზღუდვების რუკა, სხვადასხვა შეზღუდვების გათვალისწინებით, რომელიც შემდგომ საფუძვლად ედება უკვე ზონირების რუკას.
ქალაქში მოქმედი შეზღუდვები ორ ჯგუფად იყოფა, ეს არის მიკროფაქტორები და მაკროფაქტორები. მაკროფაქტორები არის ეს ის დონე, რომლებიც ქალაქის სრულ მოცულობაზე მოქმედებს და ცალკეული ზონების სახით არ არის წარმოდგენილი, ეს არის ზოგადი სეისმოლოგია, ზოგადი კლიმატური მონაცემები, ანუ რომელ კლიმატურ ზონაშია ქალაქი განთავსებული, ზოგადი ეკოლოგიური საფრთხეები, რომლებიც მთელს ქალაქის მოცულობას ემუქრება და სახელმწიფო თავდაცვის მოცემულობები. მიკროდონე, რომელიც უკვე ქალაქის შიგნით ცალკეული ზონების სახით გამოიყოფა, არის სეისმური მიკრორაიონება, ეკოლოგიური და სანიტარული ზონები, თავდაცვითი და შიდა უსაფრთხოების ობიექტების შეზღუდვითი არეალები, ხანძრისა და დაბინძურების რისკების მქონე არეალები, კულტურული და სოციალური უსაფრთხოების ობიექტები და არეალები, გეოლოგიური საფრთხეები, საფრენი სატრანსპორტო და საინჟინრო კორიდორები, რაც გულისხმობს როგორც რკინიგზის, ასევე საგზაო, ასევე წყლის, გაზისა და სხვა ენერგომომარაგების ქსელებს. ამასთან დაკავშირებით აღსანიშნავია ალბათ ის გარემოებაც, რომ ხშირად ეს მოცემულობები გასაიდუმლოებულ ხასიათს ატარებს და მათი დატანა პრობლემურია იმდენად, რამდენადაც არ უნდა იქნას ზუსტად ასახული და დამახინჯებული სახით უნდა იქნას წარმოდგენილი უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე სწორედ და ასევე რა თქმა უნდა ამას ემატება უკვე არქეოლოგიური და კვლევითი არეალები, რომლებიც უკვე უკანასკნელი საფეხურია ამისი და სრულ შეზღუდვას ითვალისწინებს. შესაბამისად, გეგმის სამუშაოების ფარგლებში ჩვენ დავამუშავეთ სხვადასხვა რუკები, რომელთაგან რამოდენიმეს წარმოგიდგენთ და თქვენთან ერთად დეტალურად გავივლი, ყველას არ წარმოგიდგენთ, რომ დრო აღარ დაგაკარგინოთ, შემდგომ უკვე გაერთიანებული სახით გაჩვენებთ. პირველ რიგში ის დიდი პრობლემა, რომელიც ქალაქს გააჩნია, არის სასაფლაოებთან დაკავშირებული და მის სანიტარულ არეალებთან დაკავშირებული. კვლევამ აჩვენა, რომ სასაფლაოების არსებული ტერიტორიების 79% მოდის იმ ნორმებთან წინააღმდეგობაში, რომელიც საქართველოს კანონმდებლობითვე არის გათვალისწინებული. კი, აქაც არსებობს გამონაკლისის მითითება, თუმცა არ შეიძლება გამონაკლისი ატარებდეს 70%-იან მაჩვენებელს. ანუ რაზეა ლაპარაკი? ლაპარაკია იმაზე, რომ სასაფლაოსთან 300 მეტრზე ახლოს არ შეიძლება იყოს განთავსებული საცხოვრებელი ობიექტები და პირიქით ანუ შესაბამისად. 79% სასაფლაოების თბილისში განთავსებულია უფრო ახლოს საცხოვრებელთან, ვიდრე ეს ნორმა ითვალისწინებს. ნორმაში მითითება არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ უკვე არსებობს ეს გადაცდენა შესაძლებელია რაღაცა დონეზე შესაბამისი გადაცდენის გათვალისწინებით განვითარება, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არ ნიშნავს, რომ 70%-ს უნდა მიაღწიოს ამ გადაცდენამ. გარდა ამისა, სასაფლაოების 9% მოდის კონფლიქტში სხვა შეზღუდვის არეალებთან, ანუ ისეთთან, როგორც არის სასმელი წყლის დაცვითი არეალი, მოგეხსენებათ სასაფლაო განთავსებულია თბილისის ზღვის მახლობლადაც ქალაქში, როგორც არის ტყის დაცვითი არეალები და სხვა. ასევე გათვალისწინებული იქნა თბილისის სეისმური მონაცემები, რომლებიც აუცილებელია გათვალისწინებისას, როდესაც განაშენიანებაზე ვლაპარაკობთ. ეს მონაცემები არ არის ჩვენი დამუშავებული, გადმოგვეცა სეისმური ინსტიტუტის მიერ, რომელიც იძლევა უკვე ძალიან დეტალურ საშუალებას იმისას, რომ განაშენიანების არეალებზე ვილაპარაკოთ. შემდგომ აუცილებელი გათვალისწინებისათვის იყო, რა თქმა უნდა, კულტურული დაცვის არეალები. აქ აღსანიშნავია ის, რომ ძველ გეგმაში კულტურული დაცვითი არეალებიდან, რომლებიც კანონში მოხსენებულია 3 ტიპის, დატანილი იყო 2 მხოლოდ. მესამე მინიშნებული იყო, თუმცა საზღვარი აღარ იყო გადატანილი, რამაც გამოიწვია თბილისის განვითარებაში შეუსაბამო ობიექტების წარმოშობა, ანუ არსებობს ობიექტები, რომლებიც განთავსდა ისტორიული ლანდშაფტის დაცვის არეალში, მიუხედავად იმისა, რომ ეს ლანდშაფტის დაცვის არეალი აღიარებული იყო კანონმდებლობით. შემდგომ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის მიერსენის მიერ დამუშავდა უკვე საშიში გეოდინამიკური პროცესების რუკა, რაც გულისხმობს ღვარცობებს, წყალდიდობებს, მეწყრულ არეალებს და ასე შემდგომ. გარდა ამისა, წყალდაცვით არეალებს, მდინარის დაცვით არეალებს, მოგეხსენებათ ერთ-ერთი როდესაც ვლაპარაკობ მდინარების განთავისუფლებაზე, ეს კი კონცეპტუალური მიდგომა არის იმას, რომ მდინარე თავისუფალი უნდა იყოს, მაგრამ კანონი ასევე აღიარებს, რომ მდინარეს პირდაპირ ეკუთვნის დაცვითი არეალი, რომელშიც არ შეიძლება არაფრის მშენებლობა გარდა წყლის ობიექტების. სხვადასხვა ზომის მდინარეებისათვის და სხვადასხვა წყალუხვობის მაჩვენებლის მდინარეებისათვის ეს მაჩვენებელი სხვადასხვაა, თუმცა ყველა მდინარეს ის განესაზღვრება. ჩვენ ეს შეზღუდვები დავიტანეთ იმისათვის, რომ შემდგომ უკვე ნებართვების გაცემის პროცესში ეს იყოს გათვალისწინებული. რაც აღსანიშნავია არის ალბათ ის, რომ პროექტის მიმდინარეობა დაყოფილი იყო ეტაპებად. იმისათვის, რომ ქალაქს შეძლებოდა მიეღო შედეგი სამუშაოს ყოველ ეტაპზე და სწორედ იმ
რეალობის წინაშე არ დამდგარიყავით, რაზეც ცოტა ხნის წინ იყო ლაპარაკი, რომ არ ყოფილიყო დაგეგმილი განვითარება კონფლიქტში პროექტის მიმდინარეობაში წარმოქმნილ რეალობებთან და შეზღუდვითი რუკა, რომელსაც ახლა გაჩვენებთ, განისაზღვრა როგორც გადაუდებელი დოკუმენტი, რაც ნიშნავდა იმას, რომ მერიას შესაბამისი შეზღუდვების გათვალისწინება ნებართვების გაცემისას უნდა დაეწყო უკვე პროექტის მიმდინარეობის ფარგლებში. საბოლოოდ დამუშავდა გეგმარებითი შეზღუდების გაერთიანებული რუკა, რომელიც ასახავს ყველა ამ შეზღუდვას, რომელიც მე გაჩვენეთ, გარდა ამისა ასახავს საინჟინრო ქსელების შეზღუდვებს, ასახავს თბილისში არსებული აეროპორტთან დაკავშირებით საფრენ შეზღუდვებს, ასახავს ნაგავსაყრელების შეზღუდვებს და ტყით დაფარული არეალების დაცვით შეზღუდვებს. კიდევ ერთი რაც უნდა აღინიშნოს, რაც ბატონმა მერაბმა ჩემამდე ლაპარაკში განაცხადა, ეს არის, რომ ჩვენ დავადგინეთ განაშენიანების კონტური, რომელიც თავისი სახით თავის თავში გულისხმობს შეზღუდვას, ანუ მის გარეთ მშენებლობა იზღუდება. ეს განაშენიანების კონტური გარდა ყველა იმ ურბანული კონცეფციებით გათვალისწინებული უსაფრთხოებისა, კიდევ ერთი სახის უსაფრთხოებისთვის არის მნიშვნელოვანი. ეხლა მე გაჩვენებთ თქვენ ქალაქის ჩამოყალიბების სქემას 1801 წლიდან მოხდა გაანალიზება ქალაქის სტრუქტურისა და 2016 წლამდე. აი შავ ლაქებს, რასაც თქვენ ხედავთ ნაცრისფერ ფონზე, ეს არის ის არეალები, რომლებიც ბრაუნფილდებისა თუ სხვა მიტოვებული სახით არსებობს ქალაქში. ბრაუნფილდები და მიტოვებული ტერიტორიები, ანუ ის ტერიტორიები, რომლებსაც არ ახასიათებთ მუდმივი აქტიობა, ზდიან კრიმინოგენულ ფონს, ანუ მიმზიდველია კრიმინალური აქტივობისათვის. თუ იქ მუდმივად არ ხდება საზოგადოების მიყვანა, ისინი წარმოშობენ გარკვეულ კრიმინალურ აქტივობებს. ასეთი ტერიტორიების შენარჩუნება ქალაქის შიგნით ძალიან სახიფათოა. თუ ჩვენ არ შევზღუდავთ ქალაქის კონტურის გარეთ განვითარებას, იმდენად რამდენადაც მინდორში რამის აშენება ყოველთვის უფრო იაფიჯდება, ვიდრე არსებული ბრაუნფილდის გამოყენება, თუ გარეთ არ შეიზღუდა განვითარება, ეს ტერიტორიები გამრავლდება და არ შემცირდება. ნელ-ნელა დეველოპერი ყოველთვის მიმართული იქნება იქითკენ, რომ რაც შეიძლება ნაკლები გადაიხადოს, ააშენოს, ხოლო თუ რამე დეგრადირებულია, ის მიტოვებული იქნება. ამის მაგალითი ძალიან კარგი მაგალითი, მათ შორის იმისა, როგორ წარმოშობს კრიმინოგენულ ფაქტორს და როგორ ზრდის, გვაქვს აი აგერ ძალიან ახლოს მიტოვებული მშენებლობა მთავრობის სახლის ზემოთ, რომელიც ყველა ახალგაზრდა მიცის, რომ ყველა აი ეს ხულიგნური და ასე ვთქვათ ბუდე ამ უბნის ეს არის. სწორედ იმიტომ, რომ იქ ხალხი ვერ ახერხებს მისვლას, ეს არა მიმზიდველი გარემოა, ამიტომ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ბრაუნფილდები უნდა ჩავანაცვლოთ, ჩვენ განვაახლოთ, მივიზიდოთ იქ საზოგადოება და ამის მოხერხება იმის გარეშე, რომ შევზღუდოთ გარე განვითარება შეუძლებელია. სხვა უსაფრთხოების საკითხები, ისეთი როგორც არის მაგალითად უშიშროება და თავდაცვა, საუბედუროდ ქართული კანონმდებლობით არ ითვალისწინებს ნორმატიულ არეალებს. ერთადერთი, რომელსაც განესაზღვრა ნორმატიული არეალი წელს, ეს არის იუსტიციის ობიექტები. მათი არეალების დადგენა უნდა მოხდეს 2018 წელს იუსტიციის სამინისტროს მიერ, თუმცა გეგმაში მათი პირდაპირი ასახვა იმდენად რამდენადაც საკანონმდებლო საფუძველი ამისი არ არსებობს და ვერ იქნება იურიდიული საფუძველი იმისა, რომ შეიზღუდოს მათ მიმართ და მათ მიმდებარედ განაშენიანება არ არის ასახული. ამ და სხვა უკვე საერთაშორისო გამოცდილების გასათვალისწინებლად ჩვენ ვთხოვეთ დახმარება ბატონ ბესიკო ბოლაძეს, რომელსაც დიდი გამოცდილება გააჩნია ასეთ კონცეფციებთან მუშაობის, იმისათვის რომ მოგვეხდინა უკვე თბილისის გეგმის ამ მიმართულებით სრულყოფა, რადგან თბილისი მოგეხსენება დედაქალაქია და ის გარკვეულწილად ტენდენციებს წარმოშობს მთელს ქვეყანაში და ეს ახალი ნაბიჯია, სწორედ მას ეთხოვა დახმარება ამ საკითხში. დიდი მადლობა, ეს იყო ძალიან მოკლედ ჩემი მოხსენება, მადლობთ ყურადღებისთვის. შეკითხვები თუ გაქვთ ბატონ გიორგისთან? ბატონ მერაბთან იმდენი იყო შეკითხვები, რომ ალბათ ამოიწურა. დიახ, ეხლა ბატონ ბესიკო ბოლაძეს მოვუსმინოთ, ეს არის კომპლექსური უსაფრთხოების კონცეფციას წარმოგვიდგენს ქალაქის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია აუდიტორიის წინაშე წარდგენა, მით უმეტეს უსაფრთხოებაზე საუბარი საკმაოდ სირთულეებთან არის დაკავშირებული, იქიდან გამომდინარე, რომ რამდენიმე თავდაცვის და უშიშროების რამდენიმე გენერალია.
ბატონი კობა კობალაძე ბრძანდებოდა, ბატონი კობან არჩემაშვილი, ბატონი ჯემალ გახოკიძე და ბატონები არიან აქ შოთა ტოღონაძე და ვანო ჩოლოყაშვილი, რომლებიც მე მგონი ატარებენ ამ სტატუსს თავის იმიდან გამომდინარე და ბატონი ნაუმი. შესაბამისად მე უსაფრთხოების საკითხებზე ვეცდები რომ უფრო მოკლედ ვისაუბრო და უფრო ნაკლებით რომ დავკარგო განსაკუთრებით უსაფრთხოების ისეთ ასპექტებზე, რაზეც აქ ბატონმა მერაბმაც ისაუბრა და ბატონმა გოგიმაც საუბარი მაქვს ისეთ საკითხებზე, როგორიც არის უსაფრთხოების სოციალური ასპექტები. ზოგადად არსებობს უსაფრთხოების სამი სფერო, სამი ასპექტი, ეს არის ეკოლოგიური ასპექტები, ანთროპოგენური ასპექტები და სოციალური უსაფრთხოების ასპექტები. იყო აქ საუბარი ამაზე და ამიტომ ამაზე დროს არ გავამახვილებ ახლა, უბრალოდ აღნიშნავ ისეთ საკითხებს, რომ დედაქალაქი პოლიტიკური ცენტრია ქვეყნის, შესაბამისად უსაფრთხოების გარემო, რაც ქვეყნისთვის არის დამახასიათებელი, დედაქალაქზეც აისახება და ის გამოწვევები, ის საფრთხეები, რაც დედაქალაქთან არის, ქვეყანასთან არის დაკავშირებული, აუცილებლად უნდა იყოს ასახული ქალაქის კომპლექსური უსაფრთხოების გეგმაში. ახლა ნაციონალური ინტერესებიდან გამომდინარეობს ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია და ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია კიდევ საფუძველი არის ქალაქის კომპლექსური უსაფრთხოების კონცეფციის. ნაციონალური ინტერესებთან დაკავშირებით მე-20 საუკუნის მიწორულიდან უკვე გარკვეული ცვლილება გახდა, არსებობდა პოლიტიკური რეალიზმი და პოლიტიკური ლიბერალიზმის თეორიები გაჩნდა, ერთ შემთხვევაში გარე ფაქტორი იყო მთავარი, მეორე შემთხვევაში კონკრეტული შიდა ფაქტორები. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი აქ ოქროს კვეთი გვაქვს მოსაძებნი ჩვენს დამოკიდებულებთან მიმართებაში, იმიტომ რომ თანამედროვე მიდგომებში კონკრეტული ეკონომიკური პარამეტრები, კონკრეტული მოქალაქის კეთილდღეობა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საგარეო ფაქტორები. იმ შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკური რეალიზმის თეორიაში გეოპოლიტიკური ფაქტორი და საგარეო ფაქტორი არის მნიშვნელოვანი. რომ დაუბრუნდეთ ისევ ქალაქის კომპლექსური უსაფრთხოების კონცეფციას, აღნიშნავ რამდენიმე კომპონენტს, რამდენიმე ფაქტორს. ეს არის ის თანამედროვე კონცეპტუალური მიდგომები და კვლევები, რაც თანამედროვე უსაფრთხოების სისტემაშია. ეს არის ეგრეთ წოდებული სეკურიტიზაციის თეორიები, სადაც აღარ არის დამოკიდებულება პრობლემებთან ზოგადი, არის უფრო კომპლექსური აქტორი, ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო, შეიძლება იყოს კონკრეტული პოლიტიკური ძალა ან ჯგუფი, თვითონ განსაზღვრავს პრობლემის სფეროს და განსაზღვრავს მის გადაყვანას სხვადასხვა ასპექტებში, სხვადასხვა ფორმაში. მხედველობაში აქვს ის, რომ ჩვენ უნდა კლასიფიკაცია მოვახდინოთ საფრთხეების რისკი, გამოწვევა საფრთხის ამ დინამიკაში და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მოხდეს საფრთხის გადატანა გამოწვევიდან რისკების კატეგორიაში და არა პირიქით რისკებიდან არ უნდა ვიაროთ საფრთხეების კატეგორიაში. სოციალურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ერთ პატარა მაგალითი მქონდა მომზადებული თქვენთვის. სენტ-ლუისში ააშენეს 33-11 სართულიანი სახლი, მოგვიანებით ეს სოციალური საცხოვრისი, მოგვიანებით ეს შენობები იქცა კრიმინალისა და სიღატაკის ბუდეთ, იმიტომ რომ არ იქნა გათვალისწინებული ფაქტორები და იძულებული გახდნენ ააფეთქეს. და იქ სხვა დანიშნულება მიიღო. მოკლედ, მე ჩამოვთვლი რამდენიმე ძირითად მომენტს, რაც ჩვენ გავითვალისწინეთ ქალაქის კომპლექსური განვითარების კონცეფციაში. ეს დოკუმენტი ხელმისაწვდომია და პირველ რიგში მინდა მივაწოდო თავდაცვითი უშიშროების კომიტეტს, სარგებლო შემთხვევით და ახლა მიმართავ ბატონ კობას. აქ ჩვენ ვეცადეთ, რომ გაგვეთვალისწინებინა ის გარემოებები, რომ გაფართოვდა უსაფრთხოების როგორც კონცეფციის დიაპაზონი და აღარ შემოიფარგლება ის მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო ასპექტებით. ჩვენ ვეცადეთ, რომ შექმნილიყო აქ საუბარი იყო, რომ მდგრადი განვითარებისაკენ
ჩვენ ვეცადეთ რომ შექმნილი იყო ასეთი დამოკიდებულება ფუნქციონალური სისტემა მდგრადი განვითარება უსაფრთხოებით, უსაფრთხოება მდგრადი განვითარებით. თუ არ იქნება შექმნილი მდგრადი განვითარებისათვის აუცილებელი წინაპირობები უსაფრთხოების თვალსაზრისით, არანაირ განვითარებაზე არ შეიძლება საუბარი, მაგრამ მოგვიანებით უკვე რაღაც საფეხურზე განვითარება ახალ უსაფრთხოების მოთხოვნებს აღენებს. შესაბამისად, დღეს უკვე გაფართოვდა უსაფრთხოების კონცეფციის დიაპაზონი, ეს არის თანამედროვე მიდგომები და ჩვენც ამას გვერდს ვერ აუვლიდით. მეორე არის, რომ უსაფრთხოების კვლევა გამოვიდა საერთაშორისო ურთიერთობათა ჩრდილიდან და წეღან ვახსენე პოლიტიკური რეალიზმი და პოლიტიკური ლიბერალიზმი. შემუშავდა ამ სეკურიტიზაციის ანალიტიკური გაგება, რომელიც გვეხმარება იმის დადგენაში, შეიძლება თუ არა ესა თუ ის საკითხი მივიჩნიოთ უსაფრთხოების სფეროთ. მუშაობს დისკურსული ვერი, სადაც ხდება ამა თუ იმ ობიექტის ამოცნობა, იმის განსაზღვრა, რა მდგომარეობა იყო დადგენა და რამ გამოიწვია ამ აღნიშნულ მდგომარეობაში ცვლილებები და ფაქტიურად, როდესაც თვითონ განსაზღვრავთ ჩვენ აქტორები, სახელმწიფო განსაზღვრავს რა შეიძლება იყოს უსაფრთხოების სფერო. მერე გადააქვს ეს სეკურიტიზაციის სტადიაში, ეს ნიშნავს იმას, რომ საკანონმდებლო ცვლილებები მოხდეს, რესურსების მოზიდვა მოხდეს იქით თუ სხვა უფრო რადიკალური ღონისძიებები. პრინციპულად ახალ მიდგომა თითულება საფრთხის აღთქმა სოციოლოგიურ ფენომენად. და ასეთ შემთხვევაში უკვე სეკურიტიზაციის პროცესს აქვს დისკრეციული ბუნება. პრაქტიკულად სუბიექტურ აღთქმაზე დადის გადაწყვეტილებებს მიღება და ბოლო უსაფრთხოების საკითხები უფრო ნაკლებად უკავშირდება ფიზიკურ და ობიექტურ გარემოებებს და მეტად მიეკუთვნება აღთქმის სფეროს. აქ მიგრაციის საკითხს მოვიყვანდი, იმის და მიხედვით სხვადასხვა ქვეყანაში როგორია მიგრაციის დონე, ძალიან სუბიექტური დამოკიდებულება აქვს ეს აღითქვას თუ არა საფრთხეთ. ვამთავრებ ჩემ გამოსვლას იმით, რომ დღევანდელ ახალ კრიტიკულ თანამედროვე კვლევებში, რომლის სამი სკოლა დღეს დომინანტური უელსის, კოპენჰაგენის, პარიზის და სეკურიტიზაციის თეორიებით არის ცნობილი და პრინციპში მეტნაკლებად ერთმანეთს ავსებენ, მთავარი ამოცანა არის, რომ აქტორმა განსაზღვროს სეკურიტიზაციის სფერო და განსაზღვროს მიდგომები აღნიშნულ საკითხებთან მიმართულებით. დაარწმუნოს აუდიტორია გასატარებელი ღონისძიებების აუცილებლობაში. აუდიტორიის დარწმუნება არის ის გზა, რითაც შესაძლებელია ესა თუ ის საკითხი მიჩნეული იქნას უსაფრთხოების სფეროდ. თუმცა აქაც არის გარკვეული რისკები, დაინტერესებულ პოლიტიკურმა ძალამ და ესეთი გამოცდილება არსებობს, შეიძლება უსაფრთხოების სფერობით მანიპულირება მოახდინოს, ამ სფეროების მოგონებით აუდიტორიისადმი მაღალი ლეგიტიმურობიდან გამომდინარე მიაწოდოს მას რაღაცა თემა უსაფრთხოების სფეროთ და შიდა კონსოლიდაციისათვის თუ გარე მიზნებისათვის იქნას გამოყენებული. მადლობთ. მადლობა ბატონო, ბესიკ შეკითხვები ხომ არა გაქვთ? ახლა ეს იმდენად რთული სახეა, რომ აქ ცალკეულ ფაქტორებზე შეიძლება და ხანგრძლივი საუბარი, მაგრამ დიახ, ჩვენ აქ უფრო კონცეპტუალური ხედვა წარმოადგინა ამ უსაფრთხოების კომპლექსური ღონისძიებების და მე შემდეგ პროექტის ავტორებთან ერთად იმუშავებენ ამ საკითხებზე. კარგით. ხომ არ გამოხვალთ რომელიმე სიტყვით, ხომ არ გაქვთ სურვილი გამოხვიდეთ? დიახ, ბატონო კობე გთხოვთ. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ. პირველ რიგში კიდე ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ და ბატონი ბესოს მოხსენებამ კიდე ერთხელ დამარწმუნა იმაში, რომ აი ამ გეგმის არსებობა ამ კომპონენტის გარეშე ნამდვილად არ იქნებოდა გამართლებული და დიდი მადლობა გეგმის ავტორებს, რომ ასეთი ცნობილი სპეციალისტი უსაფრთხოების საკითხებში სწორედ მიიწვიეს ამ საკითხებზე სამუშაოდ. რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რადგან მაინც უსაფრთხოებას ეხება ურბანულ განვითარებაში ეს პროცესი და თბილისის განვითარების გეგმას, აი ყველაფერმა ამან ძალიან მკაფიოდ დაგვარწმუნა იმაში, რომ უსაფრთხოების კომპონენტი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასეთი გეგმების შემუშავებისას. მე გეტყვით ერთ მაგალითს. და ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა, ეს არის ჩვენი ცხოვრება. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ 25 წელია გუშინ სამწუხარო დღე იყო აფხაზეთის სოხუმის დაცემის და აფხაზეთის დაკარგვის.
და სამწუხაროდ ესე იგი ჩვენ ვერ ვახერხებთ მთელი ამ ხნის განმავლობაში და მათ შორის არის ურბანული ფაქტორიც ჩვენი ლტოლვილების, იძულებით გადაადგილებული პირების სრულ ინტეგრაციას და სოციალიზაციას ჩვენ საზოგადოებასთან. და რატომ ვერ ვახერხებთ? იმიტომ რომ თავის დროზე მოხდა ამ ადამიანების კომპაქტური ჩასახლება საშინელ პირობებში, მოგეხსენებათ, სრულიად არაადაპტირებული პირობები იყო. ეს ბუნებრივად იყო გამოწვეული, იმიტომ რომ იმ ვითარებაში, იმ სიჩქარეში სხვანაირად ამის გაკეთება შეუძლებელი იყო. დღეს ახლა ამ ადამიანების ძალიან დიდი უმრავლესობა კმაყოფილდება ბინებით, მაგრამ ხდება მაინც კომპაქტური ჩასახლებები. ესე იგი, ვერ ვახერხებთ ამ ადამიანების ადაპტირებას, მაქსიმალურად სოციალიზაციას და ინტეგრირებას ჯგუფებთან. მაგალითად, იგივე ქუთაისის მაგალითად დავაგავშიროთ, ესე ვთქვათ, ქუთაისის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ ამ თვალსაზრისით არის ძალიან მძიმე ვითარება და მაგალითად ქუთაისში გათვალისწინებული არის 25-16 სართულიანი კორპუსის მშენებლობა, რომელშიც უნდა გადავიდნენ საცხოვრებლად იძულებით გადაადგილებული პირები. არ მგონია რომ ეს მაინდა-მაინც მართებული გადაწყვეტილება იყოს და აი პირდაპირ მინდა გითხრათ რომ რადგან ქუთაისს არ აქვს განვითარების ესეთი გეგმა, შესაძლებელია ჯერჯერობით, ალბათ ამისთვის სულ მცირე 2 წელია დარჩენილი მაქსიმუმ, ქუთაისმა აიცილოს თავიდან ის უბედურება, რაც დაატყდა თავს თბილისს. ამიტომ ესე ვთქვათ, ასეთ პროცესებს თუნდაც უსაფრთხოების და კრიმინოგენული ვითარების ვთქვათ, გამწვავების თვალსაზრისით აქვს ძალიან სერიოზული მნიშვნელობა. მოგახსენეთ, ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით ახლა აღარ გავვრცელდები ამაზე, შესაძლებელია და მე მგონი უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ამ გეგმას შევძინოთ მაღალი ლეგიტიმაცია და რა გზით ამაზე ჩემი მოსაზრება გითხარით, იმიტომ რომ ყველაზე უფრო მაღალად ლეგიტიმური ორგანო არის პარლამენტი. პარლამენტი უამრავ საერთაშორისო შეთანხმებაზე იძლევა ნებართვას, თანხმობას და ეს ჩვენი ყოველდღიურობაა და მე მგონი არაფერი იქნება, რომ 2 წელიწადში ერთხელ კვალიფიციური დასკვნის საფუძველზე პარლამენტმა იმსჯელოს და მე ვფიქრობ, ვერაფერი უფრო იმაზე მაღალ ლეგიტიმაციას ამ დოკუმენტს ვერ შეძენს, ვიდრე პარლამენტის გადაწყვეტილება, თუმცა ვიცი, რომ ამ საკითხში ბევრი მოწინააღმდეგე გამომიშტება, მოწინააღმდეგეს თავიდან ანება ტრად არ გადამეკიდონ. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის მოძრაობის ორგანიზაციის გეგმა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. ეხლა ჩვენ ვფიქრობ, რომ აი ეს მოძრაობის ორგანიზაციის გეგმა უნდა იყოს თანმდევი, თანმხლები გეგმა აი ამ დიდი გეგმის, რომელიც მუდმივად შეიცვლება, მაგრამ იმ ესე ვთქვათ, კონტურების გათვალისწინებით, იმ იდეების გათვალისწინებით, რომელიც თქვენ აგაქვთ, ჩვენ შესაძლებელია შევთავაზოთ მოძრაობის ორგანიზაციის ახლებური გეგმა, იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, ამ თვალსაზრისით რაღაც გამოცდილება ძალიან მოგზაურებული მაქვს. თბილისში ბევრი პრობლემა არასწორი ორგანიზაციის გამო დღესაც არის და ჩვენ შეგვიძლია თბილისის საცობების დიდი ნაწილი განვმოხტოთ, თუ კი მოძრაობის ორგანიზაციას სხვანაირად დავინახავთ, გავიაზრებთ და ამაში სპეციალისტები ჩაერთვებიან. რასაკვირველია, მხოლოდ და არა ესე ადამიანები, რომლებიც თქვენ რომ ყველაფერი იციან. და კულტურული მემკვიდრეობის, ესე ვთქვათ, საკითხი, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ამის გარეშე ჩვენ არაფერს წარმოვადგენთ. მე შემიძლია აქაც კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო, შესაძლებელია ბატონო რევაზმა თქვა, რომ ჩვენ ვჩქარობთ ხოლმე ზოგიერთი ძეგლის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხაში გადატანას, მაგრამ რაც გვაქვს, ეს გვაქვს. ჩვენ ამას ეხლა თუ ჩვენ გვინდა რომ ვერსალი გქონდეს, არა გვაქვს ეს ვერსალი და რაც გვაქვს, იმას უნდა გავუფრთხილდეთ და იმას უნდა მივანიჭოთ და ხო, ბაგრატი გქონდა და ამოვიღეთ, იმდენი გავაკეთეთ ეხლა ამ ნუსხიდან და რაც აგვაქვს, ჩვენ იმას უნდა გავუფრთხილდეთ და მაგას თავით-ავანებოთ. ეხლა მე უშუალოდ იქ ვცხოვრობ და ვიცი. კი ბატონო, დაუშვათ რაღაცა ნაჩქარევათაა შეტანილი ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხაში, მაგრამ ეს შენობა რო გვაქვს ძალიან მართლაც არქიტექტურული თვალსაზრისით და კონსტრუქციულად ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ბანკის შენობა, რომელიც თუ არ ვცდები 2007 წელს შეიტანეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან. რაც ახლა მის გარშემო ხდება, ეს არის, არ ვიცი, უბრალოდ მართლა დანაშაულია, რაც ამაზე ხო სადაო არ არის, ეს შენობა ნამდვილად არის კულტურული მემკვიდრეობა, იმიტომ რომ შესულია თუ არ ვცდები სოფლიოს 100 ყველაზე თანამედროვე და ინოვაციური შენობების რიგში. ეს ხო მაინც არის და ეხა იმასთან რასაც ვაკეთებთ, უბრალოდ წარმოუდგენელია და ეხა აი ეს მიდგომა, რომ ძალიან
ჩვენ რაც გვაქვს, იმას უნდა გავუფრთხილეთ. ეგ არის ძალიან არსებითი და პრინციპული საკითხი და ეხლა რო არ გვაქვს, ეს ცალკე პრობლემაა და ვეცადოთ რომ გავაჩინოთ ესეთი კულტურული ძეგლები. მადლობთ. მადლობთ ბატონო კობა. ხომ არა გაქვთ სურვილი სხვას ხომ არ აქვს იმის? შეიძლება დიახ ბატონო ჩემო. მე მადლობა მინდა მოგეხადოთ, კარგულად განათლება მივიღე ამ მიმართულებით. უბრალოდ გული მწყდება რომ კარგი იქნებოდა მერის სამსახურები ყოფილიყო აქ უფრო აქტიურად წარმოდგენილი და საკრებულო. მათ ეხებათ ეს უშუალოდ. მე კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, აი ასეთი მართლაც რომ საშვილიშვილო საქმე კეთდება. რა თქმა უნდა დროში იწელება ეს და მე მესმის ეს ძალიან კარგად, მაგრამ ისე არ გამოვიდეს რომ კიდევ ერთხელ მინდა გამეროდეს ქაღალზე დარჩეს და მე ყველაფრის გაკეთება იყოს დაგვიანებული. ეხლა გენერალური გეგმა თბილისის, რაც თავი მახსოვს, სულ კეთდება და ნუ არ დაადგა საშველი. ეხლა ამბობენ ბოლოში გავიდაო. მე სხვა შორის 4 წელი ვიყავი მერიაში მრჩეველი და იქ ვიკრიბებოდი მრჩეველთა საბჭო და სულ ამაზე იყო დავა. სხვათა შორის რა დავინახე, იქაც დავინახე ეს რომ ამ გონიათ რომ ეს გენერალური გეგმა თვითონ გადაწყვიტავს ყველაფერს. გეგმა არაფერს არ გადაწყვიტავს. გეგმას უნდა აღსრულება, მას უნდა დაცვა და მას უნდა უზრუნველყოფა. აი ამ საკითხების მიმართულებით არის ძალიან სერიოზული მუშაობა გასაწევი და აი ეს უსაფრთხოების კონცეფცია ჩემთვის ახალი იყო. ეხლა ჩვენ მაინც იმ სფეროში დავიწყეთ მოღვაწეობა და წლები გავატარეთ რომ უსაფრთხოება ჩვენ სულ ქონდა წარმოდგენილი აი ტერორისტული საფრთხეები, რომლებიც ძალადობასთანაა დაკავშირებული. აი უსაფრთხოება სწორედ ეს არის. ეს, რაზეც ახლა საუბარი. ჩვენ თუ ეს მიმართულება არ ჩავსვით მუდმივ ეროვნულ ინტერესებში და ყველა სახელმწიფოს აქვს ასეთი ინტერესები, რომელსაც არ ცვლის, ხო? თუ ის არ გახდა ჩვენი მთავარი ეროვნული ამოცანის შემადგენელი ნაწილი, მაშინ სულ ასე დღეში ვიქნებით. უსაფრთხოება თავისთვის იქნება, როდის ამოყობს თავს კაცმა არ იცის, მიძინებულია ზოგჯერ ის როგორც წესი და აქ მაინც შეგვიძლია რაღაცის კეთება, იმიტომ რომ ესაა შიდა საფრთხეები. გარე საფრთხეებზე სულ ვამბობთ, რომ ვერ ვიცავთ, იმიტომ ჩვენზე არაა დამოკიდებული ბევრი რამ. ეს ხომ არის შიდა საფრთხე. ამიტომ ეს მაინც უნდა დავიცვათ. ამას მაინც უნდა გავუმკლავდეთ. თვითონ ეს შეკრება ბატონ სიმონ, როგორც თქვენ გჩვევიათ, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან კარგი, საჭირო, სახელმწიფოებრივი. მე მეორედ ვესწრები ასეთ ტიპის შეკრებას და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა მოგიხადოთ. უღრესი მადლობა. მე მადლობა მინდა მოუხადო სწორედ ისინი ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენლები არიან, ჩვენი წარმომადგენლები არიან და მე ვამაყობ ამით, რომ აი ასეთი გულიანი მეცნიერული კეთილსინდისიერ მუშაობას ეწევიან. მათ უნდათ ხარდაჭერა. დიახ. დიდი მადლობა, უღრესი მადლობა, ეს რომ საინტერესო იყო აქ კიდევ შეგვეძლო კითხვების დასმა, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ თითქოს უფრო ვიწრო სპეციალიზაციით მოვედით, რომ აქ უსაფრთხოების საკითხებზე გვემსჯელა ამ გენერალური გეგმის ფარგლებში, მიწათმოწყობის გენერალური გეგმის ფარგლებში, მაგრამ უამრავი სხვა საკითხიც დაისვა და ჩემი აზრით, სწორედ გამართლებული იქნება სხვადასხვა ჯგუფებთან მოხდეს სწორედ აი ამ გეგმის პრეზენტაცია, მათ შორის ჩვენ მიერ შემოთავაზებული უსაფრთხოების კომპლექსური კონცეფციის საკითხების განხილვაც. ეს უნდა ხდებოდეს ალბათ სამეცნიერო დაწესებულებებში, სასწავლო დაწესებულებებში, შესაძლოა სამინისტროებშიც, იმიტომ აქ ბევრი საკითხი სხვადასხვა სამინისტროებს ეხებოდა და ეს ყველაფერი კომპლექსური მიდგომა სწორედ ალბათ ამგვარადაც გადაწყდება. თანაც მოსახლეობასთან ამის წარდგენას ალბათ დამატებითი ის ფუნქციაც ექნება, რომ დარწმუნდება მოსახლეობა ზოგჯერ შეზღუდები რატომ ხდება, თქვათ აი ცვლილებების ჩატარება, რომელიც აუცილებელია ქალაქის შემდგომი სრულყოფილი ფუნქციონირებისათვის და ჩემი აზრით აი ამგვარი განათლების შეტანა დამატებითი სტიმული იქნება სწორედ იმ გეგმის გონივრული განხორციელებისათვის. მე ბატონო ჯემალეს დაკვეთა, რა თქმა უნდა, მერიის მიერ არის არა განხორციელებული დაკვეთა, დამკვეთი არის მერია და მათი დაკვეთით გაკეთდა სწორედ აი სარგებლობის გენერალური გეგმა და ბუნებრივია ისინი ალბათ ერთ-ერთი გარანტები სწორედ მერია იქნება ამ გეგმის დაცვისა, მაგრამ წეღან რაც ბატონმა კობამ თქვა და შემდეგ თქვენს დაადასტურეთ, ჩვენ მზადავართ პარლამენტი, რასაც შევძლებთ და მათ შორის საკანონმდებლო ინიციატივაც კი თუ იქნება,
თქვენც უნდა იგრძნოთ ეს მომენტი და თქვენთან ერთად ვითანამშრომლებთ აი ამ საკითხებში. მე პირადად მართლა სიამოვნებს რომ ისეთი სოლიდური ორგანიზაცია რომელიც City Institute საქართველოა, რომელსაც ძალზე სერიოზული პარტნიორები ყავს, სოფლიოში ცნობილი ფირმები, ამ დარგში არქიტექტურაში და ქალაქგეგმარებაში მომუშავე ფირმები ღებულობს ჩვენ წინადადებას და ყურადღებით მოექცია და თქვენს კიდევაც რომ აი ეს საინტერესო იყო ჩვენი წინადადებების მიწოდება. უღრმესი მადლობა მობრძანებისათვის და აქტიური მონაწილეობისათვის საკითხის განხილვაში. დიდი მადლობა.